ჩემს გამომწერებს, იმ მაყურებლებს, რომლებიც შემოგვერთდებიან, ან მოგვიანებით უყურებენ ჩვენს ვიდეო ჩართვას. მე დავით ნემსაძე ვარ. დღეს მაქვს ჩართვა ამერიკის შეერთებული შტატებიდან ბატონი გოჩა ვეტრიაკოვი, რომელიც არის საქართველოს საზღვაო ძალების ყოფილი სარდალი, ცხოვრობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ვინაიდან იყო პოლიტიკური დევნილი ჩემსავით და ამ იძულებამ სადაურსასაც წაიყვანთ, მოგეხსენებათ ქართული სიტყვა და მიუხედავად რომ ემიგრაციაში ჩვენ არ ვკარგავთ ჩვენ სამშობლოს, არამედ გული შეგვთქივა მასზე, უთმობთ დროს ამ პოლიტიკურ მიმოხილვას, უფრო სწორად დღეს გვექნება გეოპოლიტიკური მიმოხილვა და მათთვის, ვისთვისაც, ვინც არიან მსხვერპლი ეგრეთ წოდებული ტელევიზიების პროპაგანდის, ვინაიდან ისინი ქცეულები არიან პოლიტიკურ ტრიბუნებად, ალბათ ჩვენი განხილვა, რა თქმა უნდა ეს არის სუბიექტური აზრი, მაგრამ მაინც იქნება ერთგვარი ახალი ალტერნატიული ინფორმაციის მიწოდების წყარო, ვინაიდან არავინ არ მკიდებს აქ ხელს და არ მეუბნება ხვალ სამსახურიდან გაგაგდებ ამას თუ იტყვება იმას თუ. მე დიდი ხანია გამომაგდეს სამსახურიდან, მათ შორის ქვეყნიდანაც, მაგრამ სიმართლის ლაპარაკს ვერ შევეშვ. შეიძლება ერთგვარი სასჯელიც არის ეს, მაგრამ რაც არის არის. მოგესალმებით ბატონო გოჩა. მოგესალმებით ბატონო დავით, მივესალმები თქვენს მაყურებელს, თქვენს მსმენელს, მივესალმები მთელ საქართველოს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც საქართველოსის გული შესტკივა. მადლობ თქვენ. როგორი ამინდი გაქვთ ამერიკაში? ნუ, აცივდა როგორც იქნა მოვახერხე უკვე თბილი რაღაცის ჩაცმა, მაგრამ როგორც ვხვდები, სადღაც შუა დღისთვის უნდა დაცხეს. აქ უდაბნოს ამინდი არის, დილით 5-6 გრადუსი, შუა დღეზე 20-25 გრადუსია ალბათ. გისურვებთ წარმატებებს ბატონო გოჩა. დაუბრუნდეთ მოვლენებს, თქვენ მოგეხსენებთ, ძალიან დიდი გადატვირთვის პირას დგას, გადატვირთვის, ნუ როგორ, ძალიან დიდი რისკის პირას დგას მთელი მსოფლიო. იმიტომ გლობალური სამყარო გაიჭედა, ისინი ვერ ნახულობენ გამოსავალს უკრაინის კონფლიქტში და ფრანგულ პრესაში წერდნენ, რომ პუტინის თქმით უკრაინა შეიძლება გახდეს მესამე მსოფლიო ომის მთავარ მოტივატორად და ძალიან სერიოზული ხედვა აქვთ ამ ყველაფერთან მიმართებაში, ვინაიდან თქვენ მოგეხსენებათ რა, ამერიკის შეერთებული შტატების უკვე ყოფილმა პრეზიდენტმა ბაიდენმა, რომელიც მანამდე აძლევდა უკრაინას საშუალო სიღრმეში მისაწვდომ რაკეტებს, ეგრეთ წოდებულ Storm Shadows და სხვადასხვა მოდიფიკაციის რაკეტებს, არ აძლევდა უფლებას, რომ გამოეყენებიათ რუსეთის შიგნით, მაგრამ ფაქტურად რაც წააგო მან და არც მიუღია მონაწილეობა ამერიკის საპრეზიდენტო არჩევნებში, მაგრამ რაც მისმა რეგენტმა ვერ გაიმარჯვა ამ პოზიციაზე და ვერ ჩაანაცვლა ის, ფაქტიურად ახალი პრეზიდენტი უნდა მოვიდეს თეთრ სახლში, მანამდე დაასწრო და ჩაუფურთხა საქმეში. მე ასე ვიტყოდი, ამას ჩემი ხედვა ესეთია და მისცა უკრაინას ძალიან, მე ვიტყოდი პროვოკაციულად გამოეყენებია ეს რაკეტები. საპასუხოდ ამას მოჰყვა რუსეთის ფედერაციიდან ეგრეთ წოდებული რუბეჟის გამოყენება, რომელიც არის ნოვაციური ახლოს შორის ბალისტიკური რაკეტა, ეგრეთ წოდებული მატარებელი ატომური შეიარაღების, მაგრამ უკუბინოთ რა თქმა უნდა, მოხდა ამის გასროლა რამოდენიმე ათასი კილომეტრიდან და ევროპამ და ევროპული წამყვანი ქვეყნების სახელმწიფოებმა, მათ შორის გერმანიამ, პირველი შეცვალა რიტორიკა რუსეთთან მიმართებაში. უკვე მას არ აქვს სურვილი, რომ გადასცეს მისი ტაურუსის ტიპის რაკეტები უკრაინას, ასევე ის ლაპარაკობს, რომ გამოდის მოტივატორად, რომ ნატოსა და რუსეთს შორის უკვე კონფლიქტი. ახლა რატო გავაკეთე ესეთი წინა წამძღვარება, იმიტომ რომ საზოგადოებისთვის რო იყოს ცნობილი, მაინც რაზე გვექნება და თქვენი ანალიტიკა რაზე იქნება. თქვენი ხედვები ამ ყველაფერთან მიმართებაში და მოცემული რეალობა ანალიტიკის მიხედვით. გთხოვთ. დიდი მადლობა დავით, ესე იგი საკმაოდ ვრცელი საკითხი არის, თანაც ისეთი, რომელშიც ცდილობს გაერკვეს მსოფლიო წამყვანი ინსტიტუტები. ხო და ჩვენ ვთქვათ ზედაპირულად შეგვიძლია გამოვთქვათ ჩვენი სუბიექტური აზრი. ნუ რაც შეეხება ბაიდენის, მოდი დავიწყოთ იქიდან, ბაიდენი მიდის და პრეზიდენტი ბაიდენი მიდის და პრეზიდენტ ტრამპს დაუტოვა ძალიან დიდი პრობლემა, ასე ვთქვათ, ხო? ისევე როგორც მანამდე პრეზიდენტმა ტრამპმა გააკეთა ბაიდენის მიმართულებით. ბევრმა არ იცის, რომ მაგალითად პრეზიდენტმა ტრამპმა ავღანეთიდან გამოიყვანა ჯარები. დატოვა 2000 კაცი, მერე ავღანეთის ხელისუფლების გვერდით ავლით დაელაპარაკა ტალიბებს და მოაწერა შეთანხმებას ხელი საიდუმლოდ. ავღანეთის პრეზიდენტის გვერდით ავლით, ასე ვთქვათ. ნუ, მთავრობის გვერდით ავლით მაშინ. და ბაიდენს დაუტოვა ის, რაც მოხდა მერე ავღანეთში, რომ იძულებული იყვნენ, გამოქცეულიყვნენ იქიდან, იმიტომ რომ 2000 კაცი ჰყავდათ სულ დასაცავად და ყველაფრიანად და მოუწიათ, ვერც ხალხი წამოიყვანეს და ვერაფერი. ეს უბრალოდ ეხლა ბაიდენმა სამაგიერო გადაუხადა, ეს იყო და ეს მეტი არაფერი. მაგრამ ავღანეთი ეტყობა. ხო, ძალიან პატივს სცემენ ერთმანეთს. და როგორ არის ბატონო კოჩა, ამერიკული ნაცქოცური ვარიანტია? კი, უფრო დახვეწილი ფორმებით, რა თქმა უნდა. თორე ადამიანი არსად არ იცვლება, ყველგან ერთი არის რა, მნიშვნელობა აქვს რა ენაზე საუბრობს. და მაგრამ ეხლა მეორე მხრიდან რო გადავხედოთ, ეს ყველაფერი ეგრე კი ჩანს გარედან ზედაპირულად ხალხისთვის, მაგრამ აქ არის გრძელვადიანი გეგმები, რომელიც იწერება და შემდეგი 20-25 წლის მანძილზე რა უნდა გაკეთდეს, როგორ გაკეთდეს, პატარ-პატარა კორექტირებებით მიდის. მაგიტომ ეს ყველაფერი ეს იყო წინასწარ, რა თქმა უნდა, კარგად დაგეგმილი, ორგანიზებული სისტემა, რომელიც საათივით მუშაობს ამერიკაში. რაც შეეხება უკრაინასთან მიმართებაში, უკრაინას არასოდეს არ ჰქონდა, როგორ გითხრათ, შეზღუდვა დაერტყა რუსეთის სიღრმეში. არასოდეს. რატო თამაშობდა უკრაინის მთავრობა, რატო აკეთებდა მაგას, ვითომ არ გვაძლევენ და ვითომ ისა და ვითომ ესა, ეს ყველაფერი არის ზღაპარი, რომელზეც მერე ზელენსკის მოუწევს პასუხის გაცემა მომავალში უკრაინის ხალხის მიმართ. მათ ჰქონდათ ეს ყველაფერი, მაშინ მათ ჰქონდათ ბრიტანეთის ხელისუფლების მაშინდელი ბორის ჯონსონიდან დაწყებული ნებართვები გამოეყენებინათ მათი რაკეტები, რომელიც 1000-მდე უდევთ იქა. უკვე 2 წელი გავიდა და ეხლა გამოიყენეს მარტო. კითხვა ისმის, აქამდე რატო არ იყენებდნენ. და იმიტომ ელოდებოდნენ პოლიტიკურ პროცესებს, რომ ეს გამოეყენებიათ. არა, არავითარ შემთხვევაში. ქვეყანა არის ომში, გაქვს იარაღი, იყენებ, მორჩა. აი თქვენი აზრით რატო გამოიყენეს ეხლა და რატო არ იყენებდნენ? იმიტომ რომ ისინი უყურებდნენ გლობალურ პოლიტიკას. რომ დაეძაბა განწყობები უკრაინასთან მიმართებაში, მხოლოდ და მხოლოდ კი ბატონო დავით, მაგრამ 3 წელი უკვე მიდის ეს ომი. 3 წელი გავიდა ფაქტიურად და ეხლა ჩვენ როგორც ნუ მესამე 3 წელი მთავრდება უკვე, ხო? რაც არ უნდა იყოს, მათ ჰქონდათ ამის უფლება გამოეყენებინათ. არავინ შეუზღუდია, არავის შეუზღუდია, რატო არ იყენებდნენ? რატო ეს კითხვები ისევე როგორც როდესაც გაფრთხილებულები იყვნენ, რომ ჩაეკეტათ ხერსონის მიმართულება და ისინი იმათ პირიქით განაღმეს და გახსნეს და შემოუშვეს რუსის ჯარები და კიდე ბევრი რაღაცეები, ეს უკრაინის მომავალ ხელისუფლებას და პარლამენტს მოუწევს გამოძიება. მათ უნდა ჩაატარონ და ისინი მოსთხოვენ პასუხს საკუთარ მთავრობას, თუ რატო იყო იგნორირებული რეკომენდაციები, თხოვნები, მითითებები, რატო იყო კორუფცია, რამდენი ჯერ კიდე დაფიქსირებული რაც არის, ყველა ლაპარაკობს 36 მილიარდი გრივნი მოიპარეს, ანუ სადღაც მილიარდი დოლარი სადღაც მოპარული აქვს უბრალოდ გატანილი ქვეყნიდან და ხო და ნაცნობის ყოფილ იმას რო წაიყვან პროკურორის პირველ მოადგილეს და ჩვენ იუსტიციის მინისტრს ნაცებისას იქ წარმოუდგენელია კორუფცია არ იყოს. კი. თან ისეთი კორუფცია, თან ომის პირობებში ამდენი ხალხი დაიხოცა, 8 მილიონზე მეტი იძულებული გადაადგილებული პიროვნება არის და ეს საშინელი ტრაგედია დატრიალდა ქვეყანაში და ეხლა ამ ეს ასეთი ტრაგედია როცა გაქვს ქვეყანაში, არავისი ნებართვა არ გჭირდება იარაღის გამოყენებაზე. გაქვს ისვრი, მორჩა და არც არავინ დაგადანაშაულებს და ბორის ჯონსონმა ბევრჯერ უთხრა, გამოიყენეთ, მაგითო მოგეცით. თუ არავითარი ნებართვა არ სჭირდებოდა და ის ზღაპარია ასევე თითქოს ეს ამერიკული სპეციალისტები უნდა რომ რაღაც კოდები შეიყვანონ და კორექტირება გაუკეთონ და ასე შემდეგ. ყველა სპეციალისტი ადგილზე ხა უკრაინელებს გაცილებით არანაკლებად მოსადებულები. 3 წელიწადში კი არა, 3 თვეში შეეძლოთ ეს გაეკეთოთ, მოემზადებინათ იგივე სპეციალისტები. გახსნილიათ ყველა კოდები, ყველა ესე იგი საჰაერო თავდაცვის მონიტორებზე რაც აქვს ნატოს, იგივე აქვს იმას რა ქვია, უკრაინას. რაც ხედავს ნატოს თავდაცვის სისტემა, იგივეს ხედავს უკრაინელები და თავისუფლად შეეძლოთ ეს გაეკეთებინათ და არავითარი პრობლემა არ იყო. აი ეს მაგრამ მართლა პრობლემა არის. მე ვფიქრობ დაუტოვოთ მათ და უკრაინელ ხალხს, იმიტომ რომ როგორც კი. რაღაცნაირად იცი, განცდა მაქვს, როგორც ჩვენ გამოვიძიეთ 2008 წლის ომი, ისე გამოვიძიებენ ხო. მათ. კი. კი, ეგენია, ნუ აი არ ვიცი ახლა რა იქნება ეს უკრაინელები გადაწყვეტენ თვითონ, მაგრამ ის რაც მოხდა, სანახევროდ არავითარი ამერიკელი პრეზიდენტის ბრალი არ არის, ნებართვას არ აძლევდა და ეს ყველაფერი ზღაპრებია. მაშინ რატომ მოისცემდნენ იარაღს, ხო? და ედოთ იმაში საწყობებში ორი წელი. არ იყენებდნენ და პლუს საკუთარი აქვთ უკვე გაკეთებული 100-ზე მეტი ერთეული, რატო არც იმას იყენებენ. ნუ კითხვა ისმის რას ელოდებოდნენ. მე მშვიდობაში მოახმაროთ იმ საწყობებში იქ უბრალოდ ესეთი საპასუხო რეაქცია ამას მოყვა საკმაოდ რადიკალური. მაგი არაეფექტური იყო გეტყვით რატო, რომ ეხლა ბევრს გონია ეხლა პროპაგანდა მუშაობს ისე რომ ეს არის რაღაც ნოუ-ჰაუ, არავითარი ნოუ-ჰაუ ეგ არ არის, ეგ არის ძველი რაკეტა. უბრალოდ ერთი ნაბიჯი მოაძრეს მაგას და უბრალოდ დარჩა 2-3000 კილომეტრზე დაფრინავს, მეტი არა. და რაც არ უნდა იყოს ეხლა მაგი კი საშიშია როცა ბირთვული ქობინი აქვს, მაგრამ რუსების და ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის დროს რატო იყო შეთანხმება ამერიკასთან მაგი იარაღის აკრძალვასთან დაკავშირებით ან გამოშვებასთან ან გარკვეულ რაოდენობაზე. მაგენი საბჭოთა კავშირს ჰქონდა პრობლემა. ამერიკას პერშენგები რო ეყენა ევროპაში, ისინი იგივე დანიშნულების იყო და ყოველთვის ჩამორჩებოდა, იგივე როგორც ტომოგავკები. თავისი პარამეტრებით, ყველაფრით. იმას მხოლოდ ერთეულები აქვთ ბატონო დავით. რუსეთს გააჩნია სულ 2-3 ერთეული ეგ არის. სერიულ გამოშვებაში ეგ არც ქონიათ. და გინდ გამოუშან, ეხლა მაინც არაეფექტურია და წამგებიან, იმიტომ რომ როგორც მაგას გააკეთებენ, ეგრევე გაანათავსებ. ფაქტი სახეზია რა, ამ რაკეტის გასროლის შემდეგ ევროპის წამყვანი ქვეყნებმა ორი არა, მე ევროპის სამყარო ქვეყნებმა კითხვა უარი, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა იქ რა სიტყვიან, ამას წვეტავს ამერიკაში პენტაგონი. თუ გადაწყვიტეს, რომ რახან რუსებს ეს უნდა, ამათაც ხელფეხი ეხსნებათ, მით უმეტეს, რომ ამ შეთანხმებიდან ამერიკელები გასულები არიან. ტრამპმა გამოიყვანა მაგ შეთანხმებიდან, რო იცოდეთ, ეს ამერიკა და რუსეთს უნდა, რომ ის ამერიკა დაუბრუნდეს მაგ შეთანხმებას, იმიტომ რომ რუსეთი აგებს ამ შეიარაღებაში როგორც პარამეტრებით, ისევე რაოდენობით და შესაძლებლობებით, რაც მისი გამოყენების. და მაგიტომაც ეს რუსების ინტერესში არის, რომ ამერიკა ისევ დაუბრუნდეს მომლაპარაკებას, მაგრამ ამერიკას ეს შეიძლება არც აწყობდეს და მაგიტომ ეს იყო პრეზიდენტი ტრამპი, ვინც შეაჩერა ეგ შეთანხმება და გამოიყვანა ამერიკა მაგ შეთანხმებიდან რუსეთთან. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა საპასუხოდ ამ რაკეტის გასროლა ეხლა თვითონაც ზელენსკის პერსონა იმდენად არ არის საინტერესო, მაგრამ ფაქტია რა ამ პოლიტიკური გადაწყვეტილების მერე რაც ეს რაკეტა გაისროლეს, ხო? ზელენსკიმაც შეცვალა რიტორიკა. კი, შეცვალა, მაგრამ მაგის გასროლა მაგი არ არის. აქ მთავარია აქ პრეზიდენტი ტრამპი როგორ მოიქცევა, რომელიც ჯერ ვერავინ ვერ გააკვია რა როგორ მოიქცევა, მოკლედ რო ვთქვათ. პრეზიდენტი რეიგანის აზროვნების ადამიანი რო იყოს პრეზიდენტი აქ. ეხლა უკრაინაშიც და მთელ აღმოსავლეთ ევროპაში ამერიკელები ეგრევე გაშლიდნენ საშუალოსი შორის რაკეტების ასე ვთქვათ, დანადგარებს, როგორ მაგათ შეუძლიათ 2 საათში გაშალონ, როგორც კი ჩაიტანენ. მაგრამ ვის მოუტანს ეს სიკეთეს ეხლა რაც არ უნდა მსჯელობა წავიდეს იქეთკენ, რომ რუსეთი ჩამორჩა შეიარაღებით თუ ასე თუ ისე. რუსეთი ბატონ დავით, თქვენ თუ გარედან შეხედავთ ამას, რუსეთი ცდილობს დააშინოს ევროპა და ამერიკა. დაშინების იმით. არა, ვერ აშინებს. აბსოლუტურად არა. თქვენ ფიქრობთ ასე, რომ გერმანიას არ ეშინია? არც გერმანიას ეშინია, არც საფრანგეთს ეშინია და არც ბრიტანეთს და არც ამერიკას. მაგი შემიძლია გითხრათ ზუსტად. უკაცრავად საფრანგეთი ატომური სახელმწიფოა და მას გააჩნია გარკვეული ატომური ბალანსი და მიტომ, მაგრამ არ ამგონია რომ გერმანიას არ ეშინოდეს რუსეთის მიერ. გერმანიის ტერიტორიაზე არის ამერიკული ბაზები განლაგებული, რომელიც აღშურვილია ატომური იარაღით. იქ არის რაკეტებიც, საშუალოც, ავია თვითმფრინავითაც რო გადაიტანონ და ასევე სასტარტო იმასიც საშუალოს შორის რაკეტები არის განლაგებული გერმანიაში. ესე რადიკალურად თავის გერმანია იმიტომ ცვლის, რომ ჯერ ერთი მან სხვა პოლიტიკური პროცესებია გერმანიაში. შოლცი უკვე მიდის, მან ვერ გაამართლა, წააგო ყველგან ყველაფერი. ისევე როგორც სარკოზი აგებს საფრანგეთში ბევრ რაღაცას. მან შიდა პოლიტიკური საკითხებს წყვეტავენ ეგენი თავისას და არა საგარეო. საგარეო საკითხები და მით უმეტეს სამხედრო პოლიტიკურს მან განაგებს ნატო. თქვენ დააკვირდით, რა განცხადებებს აკეთებს ნატოს გენერალური მდივანი. ეს არის მთავარი. და მერე რა განცხადებები წამოვა ვაშინგტონიდან. ეს არის მთავარი სამხედრო საკითხებს რაც ეხება. თორე შოლცი ეხლა როგორც მოგვითხრა, ეგ არის ქვეყნის მმართველია ადგილზე და უბრალოდ შიდა პოლიტიკური კონიუნქტურიდან გამომდინარე აკეთებს მაგ განცხადებებს. რეალობას ჩვენს დააკვირდით, რამე შეიცვალა და ის რომ ყველა რო უკრაინაზე თავგადამკვდარი მეგობარია, უარი თქვა აგერ გერმანიამ რაკეტების მიწოდებაზე და ომი როცა ბატონ დავით, ომი როდესაც მიდის, ყველა ტყუის და იმახსოვრეთ ბატონო დავით, თქვენ გონიათ ან ნურასოდეს დაიჯერებთ, არც ერთი სიტყვა არ უნდა დაიჯეროთ, ვინ რა სიტყვის, ვინ რას დაწერს. ეს არის საინფორმაციო ომი, ეს არის ფსიქოლოგიური ომის ელემენტები და ზოგჯერ საინფორმაციო და ფსიქოლოგიური ერთდროულად გადაჯაჭვული. მაგიტომაც არც ერთ მხარეს არ უნდა დაუჯეროთ, უნდა დაიჯეროთ რა ხდება რეალობაში. შეხედეთ უბრალოდ მოცემული სენტიმენტი, მოცემული რეალობები, რასაც უყურებთ, ხო? ნუ ახლა ჩვენ სამხედროები ვართ და ვიცით ეს. ისე როგორც ჩვენ ამერიკან პამპერსები მოგცვა 2008 წლის ომის დროს, ესეც ხო რეალობა იყო რა. სხვათა შორის მე გულახდილად გეტყვით იმას, რომ მაშინ კი გაუბრაზდი, ჯარისკაცი ვიყავი და ბაზაზე ვიყავი და რუსის თვითმფრინავი თავში მირტყამდა იმბობს და ძალიან მაგარი გულზე მხვდებოდა, რომ ვერაფერს ვერ პასუხობდით, მაგრამ მერე როდესაც მოვლენებს სხვა თვალით შევხედე და მივხვდი იმასაც, რომ გადამყიდველი მყავდა აქ იარაღის პრეზიდენტად, ხო? მერე მივხვდი თუ რატო არ იყო ისეთი დამოკიდებულება საქართველოს მიმართ, როგორც ვთქვათ ამერიკას ისრაელის მიმართ აქ რა. სხვათა შორის, აი მე მაგაშიც მეც ესე ჩანს უბრალო ხალხისთვის, უბრალო ადამიანისთვის, უბრალო იმის, მაგრამ სამხედრო გემის შემოსვლა ბათუმში არ იყო, არ არის ეს ომის დროს ასეთი გემის შემოსვლა საომარ ქვეყანაში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ პამპერსები და წყალი მოგიტანეს მარტო. ეს პოლიტიკური ნაბიჯი. ეს პოლიტიკური, სამხედრო პოლიტიკური ნაბიჯი იყო, რომელიც იყო აფრთხილებდა მოსკოვს, რომ არ გადაედგა ის ნაბიჯები და მაგ გემიდან თავისუფლად მისვლებოდა მოსკოვს, თავისუფლად. მაგიტომაც ეს იყო გაფრთხილება. და მაგით და არა პამპერსები, ეს სხვა ნაბიჯია. პამპერსები ეს ჩვენთვის და სააკაშვილისთვის, მაგრამ არა იმისთვის, რა ქვია, სამხედრო პოლიტიკური კუთხის უნდა შეხედოთ ცოტა გლობალურად. რა ასეთი გამოვიდა ქვევით რა ხდებოდა ეშმაკმა ის. კი, ასეთი გემი რა არის ისა, რატო შემოდის, მაგი გემი მარტოკა არ დადის, პლუს ავიამზიდი სად იდგა მაშინ და ასევე სპარსეთის ყურეში რა ხდებოდა. ეს სპარსეთის ყურიდან თავისუფლად წვდება ურალსაც და მოსკოვსაც და არხანგელსკსაც და მურმანსკსაც, რო იცოდეთ. მაგიტომაც ეგ თქვენ უნდა შეხედოთ გლობალურად რა ხდებოდა უკვე მაშინ და მაგიტომაც დაიხია უკან პუტინმა და არა იმიტომ რომ სააკაშვილმა და იმათ რა ქვია მოაწყეს დიპიტაური რუსთაველზე. ბატონო გოჩა, ეს მოვლენები როგორ ხდება და როგორი ანალიტიკით უნდა მიუდგე, მაგრამ ძალიან ბევრი მაყურებელია, რომელიც ბევრ შეკითხვას კომენტარს აკეთებს შემდეგ და ამიტომ ჩემი მთავარი მიზანია მე გამოწვევა გავაკეთო თქვენი, რომ თქვენ გვეცნობიეროდ უპასუხოთ ამ შეკითხვებს, იმიტომ მე ვერ დავდგები აქ და კლასიკური ჟურნალისტიკის მიხედვით ვერ დაგისვამთ იმ შეკითხვებს, რაც საზოგადოების ფართო მასებს აინტერესებს, ესმით? ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, ალბათ მე ჩემი შეხედულებებიც მაქვს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერთან მიმართებაში, ეს არის გარკვეულწილად ეს არის გლობალური ომი, ეს არის არა მარტო საინფორმაციო ომი, ეს არის ეკონომიკური ომიც და მთელი ეს როგორ გითხრათ, შემადგენლობა მოიცავს ამ ომის სხვადასხვა სახეობებით, ვთქვათ, პოლიტიკური მიზნების მიღწევას. ეს არის ხო დასმული ამოცანა. რა თქმა უნდა. ომი ეს არის პოლიტიკის გაგრძელება უბრალოდ. რა თქმა უნდა, ამბობენ რომ როდესაც ხდება პოლიტიკური პროცესები ჩიხში შედის, მაგრამ დღევანდელი არ არის. სწორედ მაშინ კეთდება პოლიტიკა, როდესაც რა თქმა უნდა, ესეა. ასე იყო საუკუნეების მანძილზე, სამწუხაროდ ადამიანი ვერ განვითარდა იმ დონეზე, რომ რაღაც კომპრომისი, არა და პოლიტიკა არის კომპრომისების ხელოვნება. და არა ისა რომ მე ვარ მართალი და უნდა თქვენ მოკლათ. ეგრე არ არის. მართლა აგერ შეხედეთ ახლა როგორც არ უნდა იყოს ახლა მაგალითად ამერიკა ავიღოთ მაგალითად, ხო? დემოკრატების საფინანსო ინსტიტუტები რაც აქვს, ესენი არიან ეს საფინანსო ინსტიტუტები, რომელიც მთელ მსოფლიოში, ასე ვთქვათ, წყვეტავენ ეკონომიკურ საკითხებს, მაგრამ ამათ თავში აზრადაც არ მოსვლიათ, რომ ტრამპი უნდა დაეჭირათ და ანდა ნახეთ, დაჭერაზე ქონდა საქმე, ხო? ამდენი საქმე აქვს აღძრული, მაგრამ არ გააკეთეს, რატო? იმიტომ კომპრომისები ასევე ხალხის ინტერესებში და თუნდაც ის იყოს ნაკლები, უნდა გაითვალისწინო, ხო? და მაგიტომაც ეს შვენიერი მაგალითი არის, როგორ მოქმედებს პოლიტიკური ორგანიზაციები, უკვე, ასე ვთქვათ, გამოცდილი და გამოცდილები. რომელი ნაკლები ბატონო გოჩა, ის კაცი ამერიკის პრეზიდენტი გახდა მაგ და ფაქტია, ეხლა ვიღაცა შეიძლება ინფორმაციულად ებრძოდა და პრორუსაც კი უძახოდა და მე არა, პრორუსია ტრამპი ნამდვილად არ არის, თუ დააკვირდებით, რაც გაუკეთა მან რუსეთს მისი პრეზიდენტობის დროს. აუკრძალა, დახურა ჩრდილოეთის ნაკადი ერთი. უკრაინელებს მიაწოდა ესა ჯაველინები და რა ვიცი სხვა იარაღი კიდე, რომელიც არ არის აფიშირებული. მე მეორე კიდე. დიახ. გვარამიას რო კითხო და სააკაშვილს. ტრამპი ყველა რუსი პრეზიდენტი. ხო, საქართველოს მიმართებაში პრეზიდენტი ტრამპი იყო, რომელმაც გამოსცა კანონი, ვინც აღიარებს აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკებს, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოებად, ეგრევე უწესებს სანქციებს ამერიკის შეერთებული შტატები და ფინანსური დახმარება უწყდებათ. ეს ტრამპი იყო. ეს ბევრს დაავიწყდა. ეხლა კიდე ერთი შეკითხვა და ყველაზე მნიშვნელოვანი რა. მე მაინც ვფიქრობ, რომ რაც ხდება ეს ეგრეთ წოდებული თამაში რაკეტებით, ხო, ასე არ ქვი გინდა რაც გინდა ის უწოდი ამას, ხო? გარკვეულწილ დაძაბულობის ელფერს მატებს მსოფლიო გეოპოლიტიკურ თამაშებს და ნაცვლად იმისა, რომ გამოსავლის პოლიტიკა იქნას ნანახი ჩვენ ქვეყანაში ვამბობ უკვე საქართველოში, ესენი აგრძელებენ იდიოტიზმის თამაშს. საერთოდ დასრულებულია საქართველოში ოპოზიცია, როგორც ასეთი. მისი კლასიკური გაგებით, რომ არსებობს ხელისუფლება, არსებობს ოპოზიცია, ოპოზიციის ფუნქციები, ხელისუფლების ძირითადი პოსტულატები, ხელისუფლება გავწიოთ ამ ეტაპზე, მოდით ოპოზიცია თავისი კლასიკური იდეით მკვდარია საქართველოში, იმიტომ რომ ფაქტიურად ვერანაირ დონეზე ვერ წერთ სოციალურ კლასში, ვერ ნახეს მხარდაჭერა. ვერ ნახეს ვერ გამონახეს ენა სალაპარაკოთ დეზორიენტირებულები, დახარბებული პარლამენტში შესვლაზე, მაგრამ ტაბუდადებულ სკამზე იქ ვერავინ ვერ ბედავს შესვლას. აი ამასთან მიმართებაში, ნუ რა თქმა უნდა, თქვენი შეხედულები. აი, გეტყვით ბატონო დავით, მაგასთან ადრევეც მქონდა ეგ, ჯერ კიდევ 2019 წელს ვცდილობა, რომ რაღაცა გავუკეთებინა ჩვენ ყოფილ სამხედროებს, ყოფილ თანამშრომლებს, პატრიოტ ადამიანებს, ვისაც გული შეგვტკივა, არა იმიტომ რომ ჩვენ გვინდა იმ რა ქვია, ხალხი ვძარცვოთ. ეხლა მანდ პრობლემა რაში არის? აი მე მითხარით ბატონო დავით, რატო დახარჯავთ თქვენ მილიონებს საარჩევნო კომპანიაში, რომ 5000 ლარიანი ხელფასი გქონდეთ? მანდ სხვის ინტერესებს ითვალისწინებენ. ყველა მხარე სამწუხაროდ საქართველოში ვერანაირი პარტია ვერ ჩამოყალიბდა და სახელმწიფო მმართველობა და დამოუკიდე რაც კანონიერი ხელისუფლების ჩამოგდებიდან, როგორც ეს ზვიად გამსახურდიას, რომ და იმის მერე ხელისუფლება გადადის მემკვიდრეობით, სხვადასხვა სახის ფორმებით და ასე ვთქვათ, პოლიტიკური დინპიტაურით, ასე ვთქვათ. ნეოფეოდალი. ხო, იმიტომ რომ ვერ ჩამოყალიბდა საქართველოში კლასიკური გაგებით პოლიტიკური პარტიები. იყო, თავიდან იყო, 90-იანი წლების დასაწყისში პრეზიდენტ გამსახურდია რო იყო, მაშინ ჩამოყალიბდა, თქვათ, ეს იყო, არ ვიცი, სხვადასხვა პარტიები იყო, იქ მრგვალი მაგიდაც იყო, იქ გია ჭანტურიაც იყო, იქ იყო მართლა კოლორიტები, ასე ვთქვათ, მაშინდელი ძალიან ინტელექტუალური დონის ადამიანები, რომელიც ნელ-ნელა აყალიბებდნენ. არ იყო ეხლა იდეალური, რა რა თქმა უნდა. ახალილებდნენ, მაგრამ ვერ მოესწრო, იმიტომ რომ გამსახურდია დაამხეს, გამოაგდეს პრეკანონიერი ხელისუფლება და წამოვიდა ხუნტა და ხუნტას რა უნდა, როცა უკანონოდ მოდის ხელისუფლებაში ხუნტა, ადამიანები, ისინი აგრძელებენ, მთელი მათი მოქმედებები არის უკანონობა. და იქიდან დაწყებული რო ავიღოთ რეალობაში იურიდიულად, არც ერთი ჩვენ კანონიერი ხელისუფლება არ ყოლია. არ ვიცი, შეიძლება რაღაცა 95 წლის კონსტიტუციის მიღების მერე რაღაცაზე შეთანხმდნენ, როგორც პრეზიდენტ გამსახურდიას მომხრეები, ასევე მაშინდელი შევარდნაძის მთავრობის მომხრეები, არ ვიცი, მე უბრალოდ არა ვარ იურისტი, მაგას ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ფაქტიურად ჩვენი ხელისუფლება იცვლებოდა მემკვიდრეობით. პრეზიდენტმა შევარდნაძემ ასე ვთქვათ, გადასცა ხელისუფლება სააკაშვილს, სააკაშვილმა, ნუ იძულებით გადასცა ხელისუფლება ივანიშვილს და ივანიშვილი, ეხლა სიმართლე გითხრათ, არც მას ეხატება გულზე მან ყოფნა, მაგრამ იძულებულია იჯდეს იქა, იმიტომ რომ სხვაგან გასაქცევი მას აღარ აქვს, გამოსავალიც აღარ აქვს. ვის უნდა გადასცეს, აი მითხარით თქვენ. ვის უნდა აი რა მინდა რომ აი საქმეზე რო დადგეს, ბატონ დავით, მოდე. არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არანაირი გეგმა არ გააჩნია ქვეყნის ეკონომიკური განვითარების, ხედვის. მარტო ლოზუნგები, დინპიტაური, მე შენ 1000 ლარიან პენსიას მოგცემ, იქ კაზინოს ავკრძალავ, იქ გზებს გავიყვან, უცოლოებს სამ-სამი ცოლი და უფროებს სამ-სამი ქმარი და всё, აი ესეთი იმეები დადიან. და მერე გვიკვირს ჩვენა რატო არიან ესენი, რატო არ აძლევენ, ვინ მისცემს ხმას მათ, როცა მაგიური სიტყვა შე რუსეთ უმე. ხო, ეს უკვე ისა რა ქვია, ცირკის ერთ-ერთი მომენტია კიდე და მაშინ თუ რამე თქვი ქართული პატრიოტული, ესე იგი შენ ახარ რუსეთ უმე. თუ თქვი რაღაცა ისეთი, ესე იგი შენ ახარ LGBT-ს წარმომადგენელი და მორჩა ერთმანეთს აი ესეთი რაღაც აი დაბალი დონე ორღობის დონე, აი ორღობის დონის პოლიტიკაც არ არის, აი ესა დუმბაძის ილიკო და ილარიონი უფრო დახვეწილი პოლიტიკოსები არიან, იმათ ასე და მსოფლიო ხედველობის, ასე ვთქვათ. ეხლა მათ შეეკითხეთ, ჩვენი ადგილი სად არის ამ ორომტრიალში, რომელიც ჩვენ გარშემო არის, ხო? რატომ არის, რომ ჩვენი იმის მაგივრად რომ დასვან კითხვა, რატომ არის ჩვენი ჯარი დაუძლურებული? რატო არა გვაქვს თავდაცვა? რატო არის რომ სახელმწიფო უსაფრთხოება გახდა იმისა, რა ქვია, რომელიღაც მაღაზიის დაცვის თანამშრომლებით გატენილი და წარმოდგენა არა აქვთ რას აკეთებენ? რატომ არის რომ ამდენი უკანონობა ხდებოდა, მხედველობაში მაქვს ფულის დატაცება, მოპარვა, კორუფცია, რო არ აღიკვეთა? რატომ არის აქამდე ეს? თუ რამე გაკეთდა საქართველოში, არის აზიის ბანკის დაფინანსებული, ამ მსოფლიო ბანკის დაფინანსებული, იმ გზები და ისინი რაც არის მათ გაკეთებული. საქართველოს ერთი კაპიკი არ ჩაუდია მან. არც ერთი კაპიკი არ ჩაუდია საზღვაო ინდუსტრიის განვითარებაში. ერთი კაპიკი მიუხედავად თეთრი, ასე ვთქვათ, არ ჩაუდია საქართველოს ხელისუფლებას ავიაცია, ავიაგადაზიდვებში. არაფერი არ გაუკეთებია, რომ რკინიგზის გადაზიდვები განვითარდეს. ინდუსტრია ნოლი. ნოლი, ხო, ელემენტარულად, რომელ ტურიზმზე მელაპარაკები, როცა საკანალიზაციო სისტემები არ არის დაბა ქალაქებში გაკეთებული. ზუსტად. ხო? არ არის მარტო ტელეფონები და ინტერნეტი ხო არ არის, აი რაღაცნაირად ის რო არის გაყვანილი, მაგრამ ჩვენ ინფრასტრუქტურა არ გაგვაჩნია, გამიგეთ? აი ესა მაგაზე არავინ, აი კარგი, ასე ვთქვათ, რუსული სიტყვა ხაზეისტვინიკი, ასეთი მიდგომა არ ქონიათ ქვეყნის მიმართ. არ განუ არ ყველაფერი არის გაკეთებული იმისთვის, რომ აი ემიგრანტები უნდა წავიდნენ, ფული აგზავნონ, ოჯახებს ხო შეინახავენ და ჩვენ კიდე გავყვიდით, შემოვიტანთ შაქარს, ყველს, იმას, ყველაფერი, ქვეყანა იმპორტის ნემსზე დასვეს ნარკომანივით. ზუსტად. და მონური შრომით მოპოვებული ფული, ემიგრანტის მონური შრომით მოპოვებული ფული ჩვენ ვიხდით და მაგ ნაბიჭვრებს ვინახავთ. აი პირდაპირ ამ სხვის მნიშვნელობით. ბატონო გოჩა და შიგნით რაც არის გაკეთებული, აი ბატონ დავით, აი კიდევ ხმასკაოზე, რაც კი გაკეთებულია შიგნით საქართველოში, ეხლა ან USAID-ით არის დაფინანსებული, ან აზიის განვითარების ბანკი, ან იაპონიის იმპერატორის ფონდი, ან მსოფლიო ბანკი, ან სავალიუტო ფონდი. ამათი კრედიტებია. ფონდით რატო იპყრებით ბატონო გოჩა? ბიძინა ივანიშვილმა აგვაშენა და ბიძინა ივანიშვილმა ეს ექვთიმე თაყვაიშვილად ცნეს ეს კაცი და ნუ დაუკარგავთ რა, ნუ იქნება. ნუ. არა, ყველა ადამიანს აქვს რაღაცა გაკეთებული ბატონ დავით. კი, არ შეიძლება მართალია, მაგრამ მე ვისურვებდი, მე ვისურვებდი, რომ ბიძინა ივანიშვილის ნაირი შესაძლებლობის ადამიანები ფინანსური ბევრი იყოს საქართველოში. მე ვისურვებდი. მაგრამ სახელმწიფო უნდა იყოს, სახელმწიფო იყოს თავის. უკაცრავად ერთი წუთით მე მაგას ვისურვებდი, იმიტომ რომ რაც უფრო მაგნაირი ადამიანები ბევრი იქნებიან საქართველოში, რომლებსაც ექნებათ გაურკვეველი შემოსავლიდან მიღებული ასეთი ძალა, მერე ხდება ის, რომ ანუ რა თქმა უნდა თქვენ მე ვიცი რაც იგულისხმეთ თქვენ, მაგრამ ფართოდ გავშლი ამ თემას. ჩემთვის ტრაგედია იყო რა, აი ხო მაგრად ვერ ვიტან ანადოლიძეს, ხო მაგრად ვერ ვიტან ხაზარაძეს, ხო მაგრად ვერ ვიტან გვარამიას. აი ეგენი საერთოდ მე ქვეყნის მტრებად მიმაჩნია, მაგრამ იცით ყველაზე მეტი უბედურება რა იყო, რომ შევხედე ერთი კაცის პარლამენტს რა. და შეშინებული. იცით რა დონეზე შეშინება, ახლა ჩვენ კარგი ნათქვამია, რა ვინც ჯარში არისო, ნამყოფის ცირკში არ დადისო რა. გავი. ჩვენ რავი ჩვენ წლები ვიყავით ჯარში და წესი და ახლოსაც არ უნდა გავეკაროთ ცირკს, მაგრამ აი ამ კლოუნადას რო შევხედე, როგორ აი ესე რო იყურებ, მიმიკას ვერ გავაკეთებ ზუსტად. ეს ბატონო დავით. შინებული, აი ეს არსება, აი იცი რა არის, აი გეტყვი პირდაპირ რა. ალბათ ისეთ დიდ მწერლებს როგორც საქართველოში ოტია იოსელიანია რა. ალბათ როგორც იტალიაში ჯანი როდარი იყო, ხო, ესეთი კლასიკოსი, ხო? მაგათაც კი გაუჭირდებათ აი ესეთი ტრაგიკომიკური სცენარის ასახვა, რაც ქართველ ერს თავზე დაგვატყდა. ტიპმა იმხელა ვერ გაიაზრა, რომ აი თუნდაც აი ის იცით რა დონეზე დაეშვა ბოლოს? აი ინჯგია რო ყავდა ვიღაცა ფეხფეხზე მომხანი ბიჭი, იქ ვიღაცა მორგოშია რო ყავდა ასე რომ იმას პალმის ტოს რო დაუქანება, ისიც კი არ შეირჩინა და მარტო მივიდა პარლამენტში და მარტო დაჯდა და თulis რო თვითონ ყველაფერი, აი რა იცის ხელისუფლებამ ბატონო გოჩა. იტალიელებს ძალიან ძლიერი კულტურა აქვთ ზოგადად პოლიტიკური ცხოვრების და მე ვფიქრობ, რომ დემოკრატია და სწორი პოლიტიკური ღერძი, რაზეც დღეს დემოკრატია დგას, არის რომაული მემკვიდრეობა და ესეთი ცნობილი პოლიტიკოსი მოაზროვნე იყო თქვენ მოგეხსენებათ ნიკოლო მაკიაველი და მაგან კარგად ასახა თავის ნაწარმოებში მთავარი, რომ ძალაუფლება რყნის და აბსოლუტური ძალაუფლება აბსოლუტურად რყნის. ახლა მე რასაც შევხედე, ეს არის ცოდვებით შეპყრობილი ხელისუფლებაში მოსული ნაძირალა, რომელსაც არავინ და არაფერი არ მიაჩნია საკუთარ თავზე მაღლა. ამაზე დიდი უბედურება ჩვენ რა უნდა გვჭირდეს? კი, მას ეს ტრაგედია არის, ბატონო დავით, რაც მოხდა გუშინ პარლამენტში. ეს ქვეყნის ტრაგედიაა და ეს სულ ყველას ბრალი არის. ეს არ არის მარტო ერთი კაცის ბრალი, ან ორი კაცის ბრალი. ეს შეუძლებელია ერთმა ორმა კაცმა შეძლოს ამდენი გულგრილი ადამიანების. პლუს ისე იმ ადამიანების ბრალია, ვინც მის გარშემო არიან, რომელიც უყვებიან, რომ ყველაფერი კარგად არის და აგერ რაღაც მარგინალი აგენტები და მტრები ჩვენ გვებრძვიან და ისე იმათ თავი გამოხავთ ქვეყნის გადამრჩენებლად და მშვიდობის მომტანება და აბა ომი გინდა ზახილით ხალხის დაშინება და იმიტომ რომ სათქმელი არც ერთ მხარეს და არც მეორეს არაფერი არ არის. რატო იცი, რატომ არა აქვს სათქმელი არც ოპოზიციას და არც ასე ვთქვათ მთავრობას. ეგენი ერთ იმაზე დგანან, ერთ ნავში სხედან. ერთი ლიბერალური ნავი არის ესა მათი. ეკონომიკური, ფინანსური არის საფუძველი მაგათვის. მაგაც არაფერი ხალხისთვის სათქმელი არა აქვს. მარტო ერთადერთი რომ აი დაიყვანოს ორღობის დონეზე შენ ისეთი ხარ, შენ ასეთი ხარ და არაფრის ცვლილება არ უნდათ. როგორ შეიძლება რომ ყველა ბანკი საქართველოში იხდიდეს ჯარიმას, იმიტომ რომ საკუთარ თანამშრომელს ხელფასი არ გაუზარდოს. კონკრეტულად და უფრო დეტალურად რო ისაუბროთ ამაზე. კი, ესე იგი, მოგებას რო ნახავს ბანკი და თანამშრომელს აქვს 600-700 ლარი გინდა 1500 ლარამდე მაქსიმუმ, იმას მილიარდი აქვს მოგება, მინიმუმ ხელფასი რაღაც პროპორციულად უნდა გაუზარდოს ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე. შეუძლება, მაგრამ იხდიან ჯარიმას 6 მილიონ ლარს თუ საქართველოს ცენტრალური, რა ქვია, ბიუჯეტის სასარგებლოდ, რომ ხელფასები არ გაუზარდოს საკუთარ თანამშრომელს. და ყველა ბანკი. ნუ პროპორციულად ზოგი 6 მილიონ, ზოგი რაღაც, რა ვიცი, ყველა ცალ-ცალკე აქვს, მაგრამ ყველა იხდის. ანუ როგორ არ უნდა გიყვარდეს შენი, მას შორის ივანიშვილის ბანკიც. როგორ არ უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა და შენი ხალხი და შენი სამშობლო, რომ მზადა ხარ ჯარიმები იხადო, ოღონდ ხელფასი არ მისცე და ხალხი მათხოვრის ზონაზე ყავდეს. და მერე იძახი, რომ მაშინ გამოვიდა, რომ საქართველოში, ესე იგი, ივანიშვილი იძახდა, რომ აი სააკაშვილი ყველაფერს აკეთებს, რომ ხალხი ბეჩავი იყოს და თვითონ რას აკეთებს, იგივე გააკეთა, იგივე გააგრძელა. რაც გააკეთა, თავისი ფული დაიბრუნა, რაც წაართვეს, თავის გარშემო ვინც იყო ხალხი, იმათ დააკმაყოფილა და 10,000 ბიზნესმენი და გაძარცვული ადამიანი, იგივე როგორც პოლიტიკური დევნილები და ესენი, ჩვენ დავრჩით, ასე ვთქვათ, გარეთ. არაფერი დახმარება, არც სამართალი, არც კომპენსაცია, არც არაფერი. და პლუს კიდე ეს დამნაშავეები თავისთან ეხლა შეხედეთ, 75% პარლამენტში ვინც ის, ეს არის ყოფილი სააკაშვილის მთავრობის ის არა ქვია, წევრები და პარტიის წევრები, აქტიურები თან კიდე. პაპუაშვილი ყოფილი ნაცი, პარლამენტის თავმჯდომარე არის ყოფილი ნაცი. ხო, მნიშვნელობა არ აქვს ნაცისთვის, მაგრამ ეს ფაქტი არის, ხო, შენ არ გამოიძიე წინა 9 წელი, რომ ვის ებრძვი? მაშინ რომელ ნაცებს ებრძვი, რომელიც გვერდზე გიზიან თუ რომელებიც ქუჩაშია. ქუჩაში ვინც არიან, ისინი უფრო სუფთანი არიან, სიმართლე გითხრათ ბატონო რა. სუფთანი არიან, უმეტესობა. და ის, ვინც გირგვლიანის საქმეზე იყო, ის, ვინც სხვადასხვა უმსგავსო საქმეებში იყო ჩართული, გინდა პროკურორის დონე, გინდა მოსამართლე, გინდა ისა, ყველანი დაწინაურებულები არიან. ვის უნდა უჩივლო? და საკუთარ თავს რა სჯიან ესენი? ანუ უსამართლობა დარჩა, სამართლიანობა არ აღსდგა, ეკონომიკა არ აღსდგა. 200,000-ით მეტი ადამიანი გავიდა ქვეყნიდან. არაფერი არ გაკეთებულა იმ კუთხით, რომ ადამიანის ბედი შეიცვალოს. ან იმედი მაინც მიეცეს, რომ რაღაცა მის შვილს რაღაც პერსპექტივა ექნება. არც ეგ გაკეთებულა. მარტო ლანძღვა გინება, აი 12 წელი როგორ შეიძლება ერთი და იგივე ილაპარაკო. იმან ეს დაიჭირა, იმან ეს გააუპატიურა, იმან ეს უქნა, იმან ეს აქნა. კი ბატონო, მაგრამ შენ რას აკეთებ? შენ რას აკეთებ, რომ უკეთესად იყოს ქვეყანა? გზებს, აი გზების რემონტი და აი რაც კეთდება, ეს არის მსოფლიო ბანკი, კიდევ მეორე, აზიის განმსარგებელი ბანკი, ყველაფერი და შენ რას აკეთებ? კითხვა დაისვა ჩვენი გამომწერის მხრიდან 90-იანებში გეთანხმებითო, მაგრამ იქნებ ახლა ისაუბროთ იმ გამოსავალზე, როგორ უნდა გამოვიდეთო ამ პროცესებიდან და რა არისო იმისთვის საერთოდ აი ახლა, კი, მესმის, აი მოკლედ გეტყვით, მაგრამ ძალიან მარტივი არის. ჩვენ 90-იანები გავიარეთ და ვიცით რა არის რევოლუციები და ვიცით რა არის გადატრიალებები. გადატრიალებაც ვიცით რა არის. 92 წლიდან მომდინარე, რაც მოიტანა გადატრიალება. და ვიცით რევოლუციას რა მოაქვს კიდე. და თუ გვინდა იგივე გზას გავიაროთ, შეგვიძლია გავიმეოროთ. ან მეორე გზა არის. ეს არის ევოლუციური გზა. ერთადერთი გამოსავალია, ვინაიდან ჩვენ დემოკრატია არ გაგვაჩნია და ეს დემოკრატია არის კუსტარული დემოკრატია, ქვია ეს ტერმინია კუსტარული დემოკრატია, როდესაც სახელმწიფო აფინანსებს პარტიებს, რომ დემოკრატიული პროცესებს მისცეს ბიძგი და სამწუხაროდ ისევ იმ დონეზე დავრჩით. ეს ობიექტური მიზეზია, არავის არ აქვს ფული, გასაგებია. მაგიტომ სახელმწიფო იღებს მაგის იმას, რა ქვია. ერთი წუთით ხო და როდესაც რაღაცა ერთი წუთით ბატონ დავით ხაზზე იყავით. ერთი წუთით აქა ვარ, აქა ერთი წუთით რაღაცა ის არის. იცოდე რა კავშირი არის. ერთი წუთით დამაცადეთ, მაპატიეთ. კი, ჩვენ გელოდებით ხაზზე ვართ ბატონო გუჩა, გელოდებით ყურადღებით. ოკეი. აგერ ახლა როგორ არის? ხო, მაპატიეთ. მაგიტომ ჩვენ ერთადერთი გზა გამოსავალი აქ არის ადამიანები, რომლებიც არიან ჩართულები ამა თუ იმ საქმეში, პოლიტიკურ საქმიანობაში, ოპოზიციაში, გინდა თუ იქა, უნდა შევიდნენ პარლამენტში და პარლამენტში გააგრძელონ. ევოლუციური გზა არის გამოსავალი ჩვენი ბატონო დავით. ვის კი ბატონო წავაჭერეთ თავი ივანიშვილს, ვინ უნდა მოვიდეს? წავაჭერით თავი ოპოზიციას, ისევ ეს დარჩება. ანუ ჩვენ რაც გვაქვს, იმასთან უნდა ვიმუშაოთ. გარაში რა ინსტრუმენტებიც გააქვს, იმ ინსტრუმენტებით აკეთებ მანქანას, ხო? არ გარბიხარ იმაში მაღაზიაში და არ იღებ კრედიტებს, რომ კიდევ სხვა ახალი ინსტრუმენტი აიღო. იმიტომ რომ რაც გაქვს, იმას იყენებ. მაგიტომაც ჩვენ შემთხვევაში ჩვენ რაც გვაქვს, იმასთან უნდა ვიმუშაოთ და დაიხვეწოს და უფრო მეტი ადამიანი უნდა ჩაერთოს პოლიტიკურ საქმეს. სხვა გზა არ არის. მაშინ კი ბატონო დავამხოთ და რევოლუცია მოვაწყოთ. დავიჭიროთ, დავხრიტოთ სულ ყველანი და დავიკმაყოფილოთ, გული მოვიფხანოთ, ხო? ან რევოლუცია გავაკეთოთ, ან სამხედრო გადატრიალება მოვახსნოთ. არც ერთი არის გამოსავალი, არც მეორე. ევოლუციური განვითარება ერთადერთი გზა არის, ბატონ დავით. სხვა გზა არ არის. თან კიდე უნდა დაუკვირდეთ, რომ ჩვენ გარშემო ომი არის. გაქანებული ომი არის, ეკონომიკური, ფინანსური, გინდა სამხედრო კონფლიქტები გვინდა. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ რა ხდება. წარმოიდგინეთ, გემი მიდის ზღვაში, გარშემო მეკობრეები დარბიან, ეძებენ ვინც წაგლიჯონ რამე და შენ კიდე გაურკვეველი გაქვს, ვინ იქნება კაპიტანი და ვინ ბოცმანი და ვინ მატორისტი და ასე შემდეგ. ვერ გაგიკვევიან. გამიგეთ? იმ გემს რა მოუვა? დაეპატრონებიან მეკობრეები, მორჩა. და რომ მეკობრეები არ დაეპატრონონ, მანდ უნდა გულწრფელად უნდა დაგისვათ ერთი შეკითხვა, ხა ივანიშვილი გასაგებია პარლამენტში საძაგლობა იყო, ამას ყველას დავეთანხმები, მაგრამ იქ თუ გვარამია დაждდება, უკეთესი გახდება იქაურობა ბატონო? არა, მაგრამ რაც გაქვს ეგ არის, უკეთესი არ გახდება. არავითარ შემთხვევაში უკეთესი არ გახდება, მაგრამ ევოლუციური გზა ამერიკა სანამ მოვიდა, მაგალითად ამერიკაში ხო არის დემოკრატიის შუქურა მსოფლიოში. ქალებმა ხმის მიცემის უფლება ვირჯინიაში მიიღეს მხოლოდ 60-იან წლებში. შავკანიანებთან ერთად. ყველაფერს თავისი დრო აქვს, ყველაფერს თავისი პროცესი აქვს. ერთ დღეში ქვეყანა არ შენდება, ბატონო დავით. ეს ჩვენთვის არის ეს მთელი ცხოვრება, მაგრამ ქვეყნისთვის ეს 3 წუთია, 3 წამია. მე მესმის, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან უნდა გაძლიერდეს სამოქალაქო ინსტიტუტები რა. მე მაგალითად გულახდილად გეტყვით, რა ნეხვიც არ უნდა იჯდეს საქართველოს მთავრობაში, ამას ექნება ნაკლები მნიშვნელობა, თუ ერი იქნება თვითონ ერთიანი, ძლიერი, შეძლებს კონსოლიდაციას და იძულებას ხელისუფლების იცხოვროს ისე და აკეთოს ისე, არა როგორც მას უნდა, არამედ როგორც ხალხს უნდა რა. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ამერიკელი ხალხის ძალაც ეს არის, არა ხელისუფალი მისი, არამედ სამოქალაქო საზოგადოება. პოლიტიკური თვითშეგნება უნდა განვითარდეს. ადამიანი ჩემი ხმა არაფერს წვეტავს. ჩემი ისა არაფერს აი ნიჰილიზმი უნდა ამოვაგდოთ საკუთარ თავში პირველ რიგში. რა ყველა რაღაცას წვეტავს, ყველა რაღაცა შეუძლია. შენ სახელმწიფოებრიობად უნდა იაზროვნო, ყველა ადამიანმა უნდა იაზროვნოს. ერთი ადამიანი კი არა. სტალინი და დავით აღმაშენებელი ერთად რო ადგეს, ეგრე ვერაფერს ვერ შეცვლის, გამიგეთ? მაგიტომაც ეს რთული არის, ბატონო დავით, ეს მაგის გაგება, რა თქმა უნდა, რთული, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრება არის. და სანამ ეს ცხოვრება იქნება ასე, სანამ ჩვენ ასე ვიქნებით, სანამ ეს დაპირისპირება იქნება, ქვეყანა არ დასტაბილურდება, ინერგება ნიჰილიზმი, ხალხი გამოქცევაზეა. მე ოსტინში ვცხოვრობ, მარტოკა ვიყავი, ჰა, 2-3 ადამიანი, მეტი არავინ. ეხლა 100-ზე მეტი ოჯახებით არიან ჩამოსულები, ბატონო. საქართველოდან გადმოსულები. ეს საშინელება არის ქვეყნისთვის, კაცო. მერე ვის ვიტოვებთ ქვეყანას? საით მივდივართ? ანუ ჩვენ წიაღში უნდა აღმოცენდა, უნდა მოვძებნოთ, ასე ვთქვათ. როდესაც სანთელი არ არის, თქვენ უნდა გახდეთ სანთელიო, ძველი გამონათქვამი, ხო? სიბნელეში. მაგიტომაც ერთადერთი გამოსავალია ხალხი, საზოგადოება, საზოგადოებაში ვინც გამოჩნდება ადამიანი, მოусმინეთ იმ ადამიანს, მოусმინეთ ის რას ქადაგებს, რას ლაპარაკობს. იმას კი არა, მე შენ მოგცემ პენსიას, მე შენ მოგცემ იმას, რა ქვია, მთვარეზე გაგაფრენ. არამედ შეხედეთ ის რეალურად რას თავაზობს. ერთადერთი, მაგალითად, ერთი პარტია რო გამოჩენილიყო და ეთქვა, მე ვერაფერს ვერ გავაკეთებ გარდა იმისა, რომ მოვაგვარო სკოლაში უფასო კვება ბავშვებისთვის. აი ეს უფრო დამაჯერებელი არის. რომ იმის გარდა ის დიდი საქმე არის. მართლა უფასო კვება ეს ადვილი კამე კი არ არის, ეს მთელი სოფლის მეურნეობის სისტემა უნდა აამუშაო. ანუ სოფლის მეურნეობაში ირიბი ინვესტიცია მიდის უზარმაზარი. 800 მილიონი და 1 მილიარდი უნდა ჩაიდოს იქ, რომელიც მოიტანს უფასო კვებას სკოლებისთვის. ადგილობრივი პროდუქციით, რა თქმა უნდა. მაგრამ აი მაგი რო ეთქვა ვიღაცა, აი ეგ უფრო დამაჯერებელია, ეგ უფრო მისაღებია, ვიდრე ნატოში შევალთ, ევროპაში შევალთ, იქ შევალთ, რა ქვია, სამხრეთ აფრიკის გაერთიანებაში და რა ვიცი კიდევ სადმე გავფრინდებით. არავინ არ ფიქრობს ადამიანზე, ბატონო დავით. რამდენი ადამიანია საქართველოში, აი ავამტყოფები გინდა, მოხუცები გინდა, ელემენტარულად უპატრონოები, რომლებიც უამრავი ბავშვები რამდენია უპატრონო ქუჩებში. ბევრი. მეტროებში ჩადით უბრალოდ რა ხდება იქა, ხო? ეს საშინელება არის, კაცო. ანუ ჩვენ მომავალზე როგორ ფიქრობთ? თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ. ეგ ფაქტიურად ჩვენი ქვეყანა დგას ჰუმანიტარული კატასტროფის წინაშე. აი თუნდაც რატო, იცით? აი მაგალითად რამდენი ავანტყოფი ადამიანი დავანებოთ იმ შიერ ბავშვებს თავი და გაეროს მონაცემებს, რომელიც ადრე 300 ბავშვი კვდებოდა წელიწადში შიმშილით, ეხლა უკვე 800 დაწერეს. მე მჯერა ამ ციფრის, მაგრამ აი ძალიან მყარ მოცემულობა შევეხები საფრანგეთში სერიოზული ნაკადი იყო საქართველოდან ავადმყოფი ამ ადამიანების და ამ მოტივით გაიზარდა თავშესაფრის მოთხოვნა. ამიტომ საფრანგეთის ხელისუფლებამ გამოყო სპეციალური ჯგუფი, რომელიც შეისწავლიდა საქართველოს სამედიცინო სფეროს და ესე იგი მოამზადეს ეს დასკვნა დადეს და შოკირებული დარჩნენ აქ ჩვენი სისტემით, პირდაპირ დაწერეს, რომ ეს არ არის სახელმწიფო სისტემა, ეს არის კომერციული ბიზნესი და გამოავლინეს კონკრეტული ფაქტები და პრობლემები, რასთან მიმართებაში ზუსტად გეტყვით, დიაგნოზის დასმასთან მიმართებაში და აქედან გამომდინარე არასწორი დიაგნოზით მკურნალობის შედეგად დაზარალებული ბავშვების, ბატონო გოჩა, აი კიბო არ ქონდა ბავშვს. დაუდგინეს კიბო, უმკურნალეს კიბოს მიმართულებით, დაყროვდა ბავშვი, გახდა ყრუმუნჯი. მშობლებმა შეიტანეს სარჩელი სასამართლოში და აღმოჩნდა ამ კლინიკის დირექტორი ქართული ოცნების პარტიის დეპუტატის ცოლი და ამიტომ გამოატანიეს მერე სარჩელი უკან და ეს ყველაფერი ფრანგულ დასკვნაში ასახულია. ამან გამოიწვია მერე სამართლებრივი კაზუსი და გაიშალა ეს პრობლემა ყველა მიმართულებით. აი ეს ბატონო დავით, ეს მარტო მედიცინა არ არის. ახლა მე რა შორს წავიდე, ახლა დედაჩემი დაიღუპა, იმიტომ რომ არასწორი დიაგნოზი იყო თავიდან დასმული. და მერე რო აღმოვაჩინეთ რა იყო, უკვე გვიანი იყო. მე გეუბნებით ეს მაშინ, მაგრამ ეს ასე არის, ეს ასე იყო, ყველა მიმართულებით ეს ასეა. ძარცვა მიდის ხალხის ბატონო დავით. ესე იგი, ეს არის სამედიცინო მიმართულებით. ბიზნესია სამედიცინო საქართველოში. ბიზნესი გახადეს, აი ფულის ამოღების ისა, აბა ადამიანი კვდება და რამე გაყიდის ფინას და ფულს გადაიყდის. ანუ ფულზე არის გადასული კლინიკების და ფარმაცევტული კომპანიების ხელმძღვანელები. მაგას სხვანაირად ვერ და როგორ შეიძლება 300%-ით ძვირი იღირდეს შემოტანილი, ესა რა ქვია, წამალი საქართველოში. როგორ შეიძლება თურქეთში იმ ხელა გადასახადების მქონე ქვეყანაში წამალი იაფი შეიძლება იყოს ჩვენთან შედარებით? და ნულოვანი დონაცია სახელმწიფოს მხრიდან, ნულოვანი დონაცია, ესე იგი მისი მოქალაქის ჯანმრთელობის საქმეში გაწეული. რა თქმა უნდა, მერე ნებისმიერი მიმართულება აიღეთ, სოფლის მეურნეობა აიღეთ, კაცო. როგორ შეიძლება ხახვი იყოს იმპორტირებული, რა ხახვის მოყვანა არ შეგვიძლია? თუ კარტოფილის მოყვანა არ შეგვიძლია საკმარისი, თუ რა ვიცი, ყველა მიმართულებით არის ჩავარდნა, ბატონო დავით. იმიტომ რომ ჩავარდნა ეკონომიკაში. აი რატო არ ვაწყობს მაგალითად ოპოზიციას საუბარი, ან მთავრობას საუბარი აქტუალურ საკითხებზე. იმიტომ არ აწყობს, რომ ერთიც და მეორეც იმპორტზე შედან. ერთიც და მეორე სათამაშო ბიზნესიდან იღებენ ფულებს. ერთიც და მეორე კრიშავენ თავიანთ ბიზნესებს. გამიგეთ? და იმათ ურჩევნიათ საჯაროდ, აი შე რუსეთუმო, აი შე უნიათო, აი შე ასეთი გინდა, აბა მომიგინდა ერთმანეთის ძახილი, იმის მაგივრად რომ ისაუბრონ აქტუალურ თემაზე. სოციალური საკითხების როგორ გადაწყვიტონ, როგორ შეაჩერონ ემიგრაცია, როგორ შეაჩერონ ეს უკანონო მიგრაცია საქართველოში. უკანონო, აი პირდაპირ ამ სხდში შემოდის 1000 გადაჯვოლი. აი როგორ შეიძლება რომ საქართველოს დაბადებულ მოქალაქეს მოედავო იმაში, რომ ის აქცენტით ლაპარაკობს, აი როგორც ახლა ჩემი მეგობრის ის არის ოჯახის წევრები აფხაზეთიდან, დევნილები, რომელიც რუსეთში ცხოვრობდნენ, ქართული ენას აქცენტით ლაპარაკობ და მოქალაქეობა არ გეკუთვნითო. აი ეს რა დონის დეგენერატები უნდა ისხდნენ იქა, რა დონის დეგენერატები, ასეთი დეგენერატები შედან ყველგან. წარმოიდგინეთ. საქართველოში დაბადებულ ადამიანს, რომელსაც ქართული სკოლა, ქართული ცნობიერება გააჩნია, უბრალოდ ცხოვრება მოიტანა, რომ ან დევნილი გახდა, ან სამუშაოდ წავიდა, ან სხვა რაღაცა ოჯახური პირობები. და იმას ართმევ მოქალაქეობას და შენ აძლევს მოქალაქეობას, ვინც ფულს გადაიხდის 30,000 დოლარი, როგორც სააკაშვილმა დააწესა და იხდიდნენ ფულსა და 100,000-ზე მეტმა კაცმა მიიღო მოქალაქეობა თავისუფლად ეს პრობლემის გარეშე. საქართველოს მოქალაქეებს, აფხაზეთში დაბადებულ ადამიანებს, აფხაზებს და იმებს ეუბნება, თქვენ აქცენტით ლაპარაკობთ ქართულად. ესე იგი ის ინდუელი და ის არაბი რო იღებს მოქალაქეობა და თურქი, ისინი სულ ასხაპასხუპით ლაპარაკობენ უაქცენტოდ? აი რა პოლიტიკა მიდის საქართველო ქართველების გარეშე. ეს არის მათი პოლიტიკა. იმიტომ რომ ქართველი შემოუტრიალდება და ეტყვის, რომ შენ ასე არ უნდა გააკეთო ან რაღაცა და ეს ემიგრანტი მაგას არ იტყვის, გამიგე? ემიგრანტის ფსიქოლოგია არ არის იმაზე, ის გადარჩენაზეა, ის რაღაც ფეხის მოკიდებაზეა და ასე შემდეგ, სანამ რომ მისი შვილი გაიზარდოს. ისინი პრეტენზიას არ წაუყენებენ და საქართველოს მოქალაქე ქართველი ადამიანი წაუყენებს პრეტენზიას მთავრობას, ადგილობრივ მთავრობას, ვიღაცას. და მიდის ასე ვთქვათ, კიდევ ერთი 800,000 ადამიანი უნდა დაიცალოს საქართველოდან. აი ეს არის მათი გეგმა, მეტი არაფერი. რომ საქართველო გახდება მარტო დასახელება საქართველო. და საქართველოში იქნება იგივე რაოდენობის ხალხი, როგორც ეხლა ლონდონში არის, მაგალითად. 30%-ია ინგლისელი სულ ლონდონში. 70% არის ჩამოსული ემიგრანტი. პაკისტანელი, ირანელი, თურქი. ხო, და ეს არის ლიბერალიზაციის ერთ-ერთი მიმართულება, გლობალიზაცია არ არის ეს არის ლიბერტალიანული მიდგომა ეკონომიკაში, ლიბერტალიანული მიდგომა პოლიტიკაში, ლიბერტალიანული მიდგომა ურთიერთობაშიც. აი როგორ შეიძლება ეხლა რაღაც არის გარკვეული ზომები, ჩვენ კავკასიაში ვცხოვრობ და ის არ უნდა გადავლახოთ ის საზღვრები, წითელი ხაზები, რა ჩვენ ადათ წესებს და რაც ესე ტრადიციებს დაარღვევს. და რომელსაც ვერ გაუგებს ჩვენი მეზობლები, უახლოესი მეზობლები, გინდა ჩეჩენი, გინდა სომეხი, გინდა აზერბაიჯანელი, ხო? ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ სად ცხოვრობთ. ხო, მაგრამ გულახდილად გეტყვით, მე ზოგადად ისეთი მიდგომის, რომ აი ესე ნაციონალისტური მიდგომის წინააღმდეგი ვარ, ამაზე ჩემი შეხედულება მაქვს და იმიტომ, მაგრამ რა არის, იცით, თუ სახელმწიფოს აშენებ, ძლიერ სახელმწიფოს აშენებ, იქ ვერ დადგები და ვერ გაუზომა ვერავის ფეხის თხემის იმას, რა ქვია, აი ამით ემთხვევა თუ გენეტიკურად ქართველია თუ არა. პირველ რიგში ძლიერ სახელმწიფოებს აქვთ თავისი დოქტრინა იმისთვის, თუ როგორ ეძებენ ისინი მოქალაქეებს და როგორ უშვებენ ისინი შიდაგულში, რა კატეგორიის ადამიანებს ცნობიერებითაც უნდა იყვნენ იმ სახელმწიფოზე და იმ საზოგადოებაზე მორგებული. საქართველოს ჩვენ უფრო დიდი პრობლემები გვაქვს. არა თუ ვინმეს აქცენტზე მიდავებაზეა საკითხი, არამედ არიან საქართველოს მოქალაქეები, რომლებმაც ქართული ენა არ იციან. საქართველოს ხელისუფლება არ ასრულებს თავის პირდაპირ მოვალეობას უზრუნველყოს საქართველოს ეთნიკურად განსხვავებულ კუთხეებში ქართული ენის პოპულარიზაცია. და მიზანმიმართულად ჯგუფებია ჩამოყალიბებული, რომელიც ებრძვის საქართველოში ქართულ ენას. აი უკა დავასრულებ, ებრძვის მეგრული ენის სიყვარულის მოტივით. ამაში ცდილობენ ჩართონ სვანური ენის სიყვარულის მოტივი და გაყონ საქართველო იქ ლაზები არიან, იქ ესენი არიან, იქ სვანები არიან და ეს ყველაფერი იმართება ძალიან ცნობილი გეგმით, რამაც დაგვაკარგია ჩვენ აფხაზეთი, რამაც დაგვაკარგია ჩვენ სამაჩქარო და ამ ის იდეის ავტორი არის ჩვენ მეზობელ რუსეთში. ყველამ კარგად იცით. ეს უბრალოდ რა არის, იცით? ის უწყება, რომელიც დღეს დაკომპლექტებულია კარფურის თანამშრომლებით, მე არ ვაყენებ არც ერთ კარფურის თანამშრომელს შეურაცხყოფას, მომიტეოს თუ მან ასე გაიგო, მაგრამ ადამიანი, რომელიც მივიდა კარფურის მაღაზიაში საყარაულოდ, მისი ადგილი სახელმწიფო უშიშროებაში ასე მარტივად არ არის. მაგას თავისი წესები აქვს. და როდესაც აი ასეთი გლობალური უბედურება ჩვენ გვჭირს, ჩვენ განვიცდით სახელმწიფოებრივ გადატეხვას, როგორც შიგნით, ისე მსოფლიო პოლიტიკასთან მიმართებაში და აღმოჩენილი ვართ, როგორ იცი, ბოლოს და ბოლოს რა ბუნებაა, ხვლიკი რო ხვლიკია, ის იფერება, რომ გარე სამყაროს რაღაცნაირად მიესადაგოს. ჩვენ ვართ, როგორ იცი, პიკასოს ნახატზე როა იმაზე ყვითელზე შავი დატყეპებული რა, პირდაპირ ასე კონტრასტულად, აი ესე გამოვიყურებით ყველგან. კი, პირველ რიგში მართალია ბატონო დავით, ესე იგი ქართული ენა პოპულარიზაცია კი არა, უნდა იყოს კანონის დონეზე აყვანილი, რომ ქართული ენა უნდა იყოს ყველგან. პატივი უნდა სცენ მაგალითად მე მარჯანიშვილზე რო გაივლი, სულ თურქულ და რუსულ და რა ვიცი რა ენაზე აღარ არის რესტორნები, კაფეები, მენიუები, ასე ვთქვათ, მენიუ რა ქვია, ნუ ეს საჭმელის ჩამონათვალი, ხო, საკვები ისა, ხო. ყველაფერი უნდა იყოს ქართულ ენაზე. გამიგეთ? ყველაფერი აბსოლუტურად. პატივი უნდა სცენ ქართულ ენას. ასევე უნდა შემოვიდეს პოლიტიკა. საქართველოს მოქალაქეობა თუ უნდათ, ყველა ახალი შემოსული მოქალაქე უნდა გადაიკეთოს გვარი ქართულ, როგორც ეს თურქეთში არის. იყოს ქართული წარმოშობის, ასე ვთქვათ, იყო რაღაცა, რა ვიცი, მე არ ვიცი ეს როგორ შეიძლება გაკეთდეს, მაგრამ თურქეთმა ეს გააკეთა. იმიტომ რომ თურქები თვითონ იყვნენ მცირე რიცხვოვნები, მაგრამ ასეთი პოლიტიკით მათ ფაქტიურად გაათურქეს მთელი, ისე ვთქვათ, მოსახლეობა. ჩვენც იგივე უნდა გავაკეთოს. ეს არის იმპერიული მიდგომა და ჩვენ ვართ პატარა იმპერია კავკასიაში. ორი მიდგომა არის ეს, ყველა პრობლემა. ხო, წარმოშობას კი არ უკარგავ, არამედ საქართველოს მოქალაქეობა თუ უნდა ქონდეს ქართული გვარის მატარებელი ადამიანი, ხო? და всё, მორჩა, ესე უნდა იყოს საქართველოში. ეს ერთი, მეორე ენა უნდა იყოს ძალიან მაღალ დონეზე აყვანილი. ყველგან შენ თუ პატივს არ ცემ შენ ენას, სხვა როგორ უნდა წარმართო შენი ქვეყანა. ეხლა არიან პოლიტიკოსები, რომლებიც ტრაბახობენ, რომ საკუთარ შვილებს ქართულად არ ელაპარაკებიან სახლში. ან რუსულად, ან ინგლისურად, ან რაღაცა გერმანულად და ეს არის დანაშაული, ასე ვთქვათ, საკუთარი ბავშვების წინაშე პირველ რიგში. არ შეიძლება შენი ენა ასე არ გიყვარდეს. მით უმეტეს უძველესი ენა, უძველესი კულტურა და უძველესი ცივილიზაციის წარმომადგენელი, ერთ-ერთი უძველესი, როცა ეგვიპტი არსებობდა ძველი ცივილიზაცია, საქართველოც არსებობდა მაშინ. კი ბატონო. ენა იბერია, გენა კოლხეთი, ისტორია თქვენ ისტორიკოსი უკეთესად იცით. და როგორ შეიძლება ამის იგნორირება? აქ ერთ კენჭს იპოვიან რაღაცას, აი მე ამერიკას ფაქტს გეუნებთ, აქ იპოვიან რაღაცა ქვას, ვიღაცა გენერალმა ესპანელმა დააფურთხა და აი ეს ქვა არის, აი რაღაც რელიკვია 200 წლის წინ კი არა 100 წლის წინ რაც იყო და всё, აი ეძებენ, იმიტომ რომ ხალხი ეძებს იმ თავის იდენტობა, თავისი ისტორია, რომც არ იყოს რაღაცა მოიგონებენ რაღაცას, ჩვენ მოსაგონი არაფერი არა გვაქვს, ჩვენ ყველაფერი გვაქვს. გმირებიც გვყავს, ისტორიაც გვაქვს, კულტურაც გვაქვს. ქრისტიანობამ მაგალითად ევროპას მოუტანა კულტურა. მანამდე იყვნენ ხეზე ცხოვრობდნენ ისინი რა ქვია, ყველანი ფაქტიურად ველურები იყვნენ. ველურები იყვნენ. ხო, საქართველოში ქრისტიანობას კულტურა არ მოუტანია, იმიტომ რომ ის უკვე არსებობდა აქა. გამიგეთ? კი, გერმანული ტომები, ვანდალები, ხო. ბარბაროსები, ხო. ესენი ბარბაროსები იყვნენ და იმ დროს, როდესაც ჩვენთან კულტურაც იყო, მედიცინაც იყო, პოეზიაც იყო, დამწერლობაც იყო, მედია ყავდა ბოლოს და ბოლოს ერთ-ერთი წარმომადგენელი, რომელმაც შემოიტანა ევროპაში, მან ბერძნეთში განაწევა კულტურა, ოქროსაწმისი, მაგის იგნორირება როგორ შეიძლება, როგორ შეიძლება შენი ქვეყანა ეგრე არ გიყვარდეს, ხო? რა ვიცი, ესა გეტყვით გულახდილად რა, სულ ვამბობ ამას, რომ აი რეალურად რა ისტორიაც გვასწავლის იმას თუ როგორი არ უნდა იყო, როგორც საზოგადოება, მე ლიტერატურას და კულტურას, მაგრამ სულ ვამბობ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები რო არის მეთქი 200 წლის ბაბუა ჩემის ყანაში მუხა დგას თქვა რა, სულ ვამბობ ამას და მაგრამ ამას არ ვამბობ იმიტომ რომ ეს ერი და ეს ხალხი ერი ნაკლებად, მაგრამ ხალხი დავამცირო. მაგრამ რაც შეძლო ამერიკელმა ხალხმა ის ვერ შეძლო ბევრმა ერმა და სწორედ ეს არის გამოწვევა თუ როგორი არ უნდა იყო. მაგალითად ინგლისელ მწერალს აქვს ჯორჯ ორუელს აქვს ესეთი ნაწარმოები ბესტსელერი 1984 და მე ეს რამოდენიმეჯერ წავიკითხე და გულახდილად გეტყვით ეს კაცი ხო არ იყო საბჭოთა კავშირში დაბადებული რა, მაგრამ იმან ასახა თუ როგორი არ უნდა იყოს საზოგადოება და ეს ნაწარმოები დაიწერა კაპიტალისტურ სახელმწიფოში რა და ალბათ ამის შიში კაპიტალისტურ სახელმწიფოებში რო არა ვიღაცის ლოგინში ჩაძრომა, რო არა ვიღაცის ცნობიერების განადგურება, რო არა მამის შვილის წინააღმდეგ აღზრდის პროცესი, რო არა აი ბევრი ამბობს, იცით, გულახდილად გეტყვით, ეხლა მე საფრანგეთი არა 200 წლის სახელმწიფო ნამდვილად, მაგრამ ამბობს, რომ აი საფრანგეთში ეს მოსულა, ის მოსულა, დემოკრატიაა და უკანალში ვიხმაროთ ერთმანეთი. მე თქვენ გეუბნებით ასეთ რაღაცას, რომ მე აქ ვცხოვრობ, მე ამ ერის ნაწილი ვარ, ასე მქვია, იმიტომ რომ მე მათთან თანამ ვცხოვრობ. და უყურებ მათ კულტურას და მეგობრები მყავს ფრანგები და ყოველ შაბათ კვირას ეკლესიაში აუცილებლად. როგორ მამა ვინ არის, დედა ვინ არის, მისვლა, მოსვლა, გამოკითხვა, აღზრდის წესი. აქ არის საზოგადოება და აქ არის ოჯახები, რომლებიც ვულგარულად ვერ ჩაიცმენ. ეს ბურჟუაზიული ოჯახები კი არა, ოჯახები, რომლებიც ატარებენ პირად სიწმინდეს, გესმით და ჩვენ სხვაგვარი აღქმა გვაქვს დემოკრატიის და კულტურის. აი, ჩვენ გვჭირს როგორი რაღაცა, იცი, ბატონო გოჩა, რადგან მე შემოვედი თქვენთან ამ კუთხით ამ დიალოგში, ხო? რუსთაველს თავის ნაწარმოებში, უკან ნაწარმოებში ოთხს ტყავსანში აქ ასახული ესეთი მომენტი ავთანდილი, როდესაც შედის გულანშაროში. საძებრად და კაცი იქირავებს, რომ იმ ქვეყნის ამბავი გააგებიოს და ამ ქვეყანაში ვაჭრები ცხოვრობენო. ამათი საზრუნავი ის არისო, მარტო რაღაცა მოიგონ, რაღაცა წააგონ. და ქმარი იმ ფატმა ხათუნის მეძავის, ასე მოიხსენიებ, რომელიც გაიცნობს ავთანდილს, პირველი წავიდა ცოლს ეტყვის ჩვენსო იმაშიო, რა ქვიაო, სახელმწიფოშიო და ქალაქშიო. ლამაზი კაცი მოვიდაო. აი დღეს ასეთი მთავრობა ყავს. ჩვენს ისტორიულად ძლიერ ერთს და ის რო ჩვენ ხალხს არ გააჩნია კულტურული ცნობიერება, მომსპარია და დაკარგულია და შევნატრით სხვას, იქ რა ხდება ევროპაში, როგორ და ამერიკაში როგორ ჩახდილია, მიგვიყვანა ამ მდგომარეობა. მე ბევრი ვიფიქრე ამას და მივედი ამ პასუხს. გეთანხმებით ბატონო დავით, ერთი ის არის, რომ ყველა ერშია ეს, მარტო საქართველო არ არის, ყველა ერში მოხდა ეს, განსაკუთრებით ძველ ერებში, ახლა აიღეთ არაბული ცივილიზაცია, აიღეთ სპარსული ცივილიზაცია, აიღეთ მანამდე სპარსეთის იმპერია რო იყო მაშინ და დარიოსი რო იყო და ესა იყო მთელი მსოფლიო ეგ იყო ფაქტიურად, მაგრამ სად არის ახლა ეგ? მაგრამ ეს აღმავლობა და დაღმავლობა ყველა ერთს ახასიათებს. თუმცა ბატონო პატიეთ, მე მეგობარი მყავს ირანელი სპარსი აქ და სხვათა შორის ნუ მათ ნაზიარებია ფრანგულ კულტურას, რა თქმა უნდა, ყველაფერი, მაგრამ ომარ ხაიამი რო უხსენე, ლამის ატირდა. ყველას მე ამითი რატო უსვამ ხას, იცი? აი არის იმ ლამაზმა შირაზელმა თუ განკურნა ჩემი დარდი, მზად ვარ მე მის ფეშკად მივცე სირია და სამარყანდი. რომ და ირანულად ვერ უთხარი, მაგრამ გადავეცი. ეს მიდევს ოთახში მარტო იქნი არა, ბელიან ბევრი პოეტები, მარტო ეს სპარსელებს რაც პოეტები ხავდა. მინდა იცით, მაინც ყველა ქვეყნის შვილს უფრო მეტად აქვს თავისი იდენტობა, გამჯდარი, თუნდაც ირანელს საკუთარი სამშობლოს, რომელიც არის აქ, ვიდრე ქართველს. და ესაა ჩვენი განათლების სამინისტროს ბრალი, ესაა იმის ბრალი, იმ ცნობიერების ბრალი, რომელიც დაანგრიეს ჩვენ. რა თქმა უნდა, ეს პირველ რიგში ეს რაც არ უნდა იყოს, ბატონ დავით, ყველაფერი მიდის ეკონომიკასთან. ეკონომიკის სიჭირემ მოიტანა ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენი ბრალი არის, საზოგადოების ბრალია, ჩვენზე უფროსი საზოგადოების ბრალიც არის, ეს კომუნისტური სისტემიდან გადმონაშთი ადამიანები, რომლებიც მაშინ მმართველობაში მოხვდნენ. ყველანი არა, მაგრამ უმეტესობა გადართული იყო რა მოეპარა, რა წაეღო, სად ჩამოეწერა და ასე შემდეგ. თორე წარმოიდგინეთ, საქართველო გამოეყო საბჭოთა კავშირს. საქართველოში იყო მანქანათმშენებლობა, გემშენებლობა, ჩარხების წარმოება, ელექტრონიკის წარმოება, მეტალურგია, სამთო ისენი რა ქვია, მოპოვება გინდა, ქვანახშირი გინდა, გინდა მარგანეცი გინდა, ნავთობის მოპოვება, გაზის მოპოვება, ყველა ინდუსტრია იყო საქართველოში. რა გაუკეთეთ ამ ინდუსტრიას? თქვენ ვერ ნახავთ ასეთ პატარა ქვეყანას ნებისმიერ მსოფლიო წერტილში. ეხლა მარტო რომლებსაც ჰქონდეს ეს ყველაფერი ერთად და არ იყოს განვითარებული, მაგალითად კორეა ავიღოთ. მანქანათმშენებლობა და გემშენებლობა ერთდროულად, ან კიდე რაღაცა წარმოება, ისეთ სერიოზული მეტალურგია მძიმე ისა, ხო? ეს შეხედეთ, არც ერთ ქვეყანას არა აქვს. ჩვენ რო გამოვიყეთ, ჩვენ ეს სიმდიდრეები გვქონდა, არა მარტო სიმდიდრეები, მდიდარი იყო ის, რომ სპეციალისტები ყავდნენ, განათლებული ხალხი იყო, განათლებული ინჟინრები ყავდნენ. რა გააკეთეს? დაანგრიეს ყველაფერი, ხო? ამ აღთქმების გამო. კი, იყო 100 წლის წინ რაღაცა იყო. იმ რუსებთან, იმ თურქებთან, ისე, მაგრამ ჩვენ დღეს ვცხოვრობთ. ჩვენ შვილებს დღეს შიათ. მაგაზე არავინ არ ფიქრობს. გამიგეთ? და ჩვენ ეს ყველაფერი დავანგრიეთ, ჩარხები. ჩალისფასად გავყიდეთ, ყველაფერი გავანადგურეთ, ეხლა ვზივართ და ვინ არის დამნაშავე. უყურებთ ერთმანეთს. ეს რო არის ანეკდოტი თეთრი ვირების გამოფენაზე რა. აი ეგეთი მომენტი არის ახლა საქართველოში. ვინ არის დამნაშავე? ან სად არის ეს თეთრი ვირი? და ერთმანეთს უყურებთ, ხო? აი ეს არის სამწუხაროდ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ტვინის განძრევა. წიგნების წაკითხვა და ის ვინც კითხულობს, იმას არა აქვს არანაირი შანსი ამ ჭაობში, რომ გამოვიდეს და რაღაცა სიკეთე გააკეთოს. იმიტომ რომ ეს სისტემა შექმნა, თვითონ კონსტიტუცია არის დაწერილი ისეთნაირად და დაწერილი, რომ სახელმწიფო არ განვითარდეს, ბატონ დავით. პრობლემა ჩვენი არის იწყება სადაც კონსტიტუციიდან. ასეთი კონსტიტუციით საქართველო ვერ განვითარდება. ასეთი კონსტიტუციით ჩვენ ნებისმიერ ომს წავაგებთ. ნებისმიერ იმასთან, ოცეულთან, მე არ ვამბობ არმიებთან, ოცეულთან წავაგებთ ომს. იმიტომ რომ იმ კონსტიტუციაში არ არის გაწერილი, ყავს მთავარსარდალი, არა აქვს შტაბი, არც ინსპექცია, არც მმართველობა, არც ზანების უფლება არ გასცეს და არც არაფერი. კასტრირებული ის არის, რა ქვია, მთლიანად დეგრადირებული სისტემა. ჩვენ არ გაგვაჩნია ჯარი, არა გვაქვს თავდაცვა, არა გვაქვს სახელმწიფო უსაფრთხოება, საზღვარი დღემდე ვერ დაგვიდგენია. ხო? სახელმწიფო ორიენტირებულია ადამიანი გაძარცვოს. სახელმწიფო ორიენტირებულია, რომ შენ დაგაჯარიმოს, როგორც მცირე ბიზნესის მეპატრონე. სახელმწიფო ორიენტირებულია, რომ შენ ყველანაირად გაგანადგუროს წაგართვას, იმიტომ რომ შენ მონახარ, წადი და ეს ასეთი მიდგომა არის სამწუხაროდ საქართველოში. სანამ ადამიანები არ მოვლენ და არ დაიწყებენ ზრუნვას, ეს ხო იცით, თევზი თავში ილპება, მაგრამ ბოლოდან იჭრება. ხო გამიგეთ? თავი კი დამპალია, მაგრამ ვინც არის ჩვენ ბოლოში, ვინც ავართ, ასე ვთქვათ, ხალხი, ჩვენ ვართ განკვეთილები ყველაფრისგან, ასე ვთქვათ, გარიყულები. და მაგიტომ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ რა გვინდა, როგორ გვინდა. ეს პარტიები მე ახლა 100% დარწმუნებული ვარ, აი 1000%-იცაც. ივანიშვილს ახლა რო ჰქონდეს შანსი გადასცეს ხელისუფლება, გადასცემს და გაიქცევა სადმე, დაიმალება, იმიტომ რომ მისი ტიპოლოგია ეგ არ არის, რომ სახელმწიფო მართოს. მის საქმეა ფული აკეთოს, ან რაღაც საქმეში იყოს, ან ასაკი აქვს ისეთი, რომ დაისვენოს. მაგრამ არ არის, ანუ შევარდნაძეს ყავდა ჟვანია და სააკაშვილი და ბურჯანაძე. გადააბარა მან. სააკაშვილმა ყველანი მოაცილა, მაგრამ იძულებული იყო გადაეცა უკვე ივანიშვილისთვის. მაგრამ ივანიშვილმა ვის უნდა გადასცეს? აი ვის? არავინ აღარ გამოჩნდა. ამიტომ ხალხში უნდა აღორძინდეს ეხლა ახალი პარტია, ახალი მოძრაობა, საზოგადოებრივი მოძრაობა უნდა დაფუძნდეს. რომელშიც იქნება გაერთიანებული ჭკვიანი ხალხი, პროფესორები, რაღაცის სპეციალისტები, ინჟინრები, ვისაც ჭკუა მოეკითხება, ვინც ფიქრობს, კარგი იურისტები, ვინც იფიქრებს, როგორი კონსტიტუცია სჭირდება საქართველოს, რომ იყოს საქართველო წარმატებული. ასეთი კონსტიტუცია, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს, ჩვენ მაგით ვერაფერს ვერ მივაღწევთ. იმიტომ რომ კონსტიტუცია არის თვითონ დაბრკოლება. იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს მთავრობაში ვერ მოვიყვანთ ვერასოდეს პროგრესულად მოაზროვნე საქართველოსი კარგი გაგებით ვამბობ, მე ახლანდელი პროგრესულად მოაზროვნებს კი არ გულისხმობ, არამედ საქართველოზე ორიენტირებულ ადამიანებს, ვინც საქართველოს განვითარებაზე, ეკონომიკურ განვითარებაზე და აღორძინებაზე იზრუნებს. არ არიან ესენი. ვერ მოიყვან. მაგას სხვათა შორის გიტლერი ამბობდა, ის გერმანიაში რომ მოვიდა, ასეთი კონსტიტუციითო წესიერი კაცი ხელისუფლებაში ვერ მოვაო, მაშინდელ გერმანიაზე თვითონ ლაპარაკობდა. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენც იგივე პროცესები გვაქვს. წესიერი ადამიანი ვერ მოვა ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ნაძირლები შედიან. აი აიღეთ ერთი რა ქვია პარტია, ერთი ორი სახე ჩანს და პარავოზივით უკან ერთი რვა ნაძირალა, ერთი სუმცირე უდგა უკან. ისინი შევლენ, მერე გვიკვირს მთავრობა რატო არ დაკომპლექტებული იმეებით, რა ქვია, ღობეგლეჯიაშვილებით და იმეებით, რა ქვია, მეძავეებით. აქტიურობა არის და არ არის კონტროლი, სამოქალაქო კონტროლი არ არის და ამ რა თქმა უნდა. მაგიტომ ჩვენი მაგალითად თუ გვინდა რომ საპარლამენტო იყოს, კი ბატონო იყოს საპარლამენტო, მაგრამ სულ მაჟორიტარული უნდა იყოს. თუ ადამიანს საკუთარ სოფელში და საკუთარ რაიონში არ აძლევენ ხმას, იმან ქვეყანას როგორ უნდა მიხედოს, ხო? ეხლა წარმოიდგინეთ, აიყვანეთ ნებისმიერი ეხლა ლიდერი, აი გვარამია აიყვანეთ და მას ხმას მისცემს მაგალითად მისი რაიონი. მისი ოჯახის წევრები მისცემს ხმას. რეალურად ვამბობ. ეხლა ხო ეს ბიძინაც დაფინანსებული იყო თავიდან ბოლომდე ეს გვარამიაც და მელიაც და ისე რა ქვია ოპოზიციაც. მორგოშიაც ეს ეხლა ხო, ესენი ყველაფერი მაგათ დაფინანსებულია, ეხლა ზღაპრებს ნუ რა ვინ მოგვეყვე, თუ გინდა გეტყვით საიდანაც მისცეს ფული და როგორ მისცეს და ვინ მიიტანა. მაგის სახელებიც არის და გვარებიც, რა გამოძიება უნდა. მაგრამ მაგი არ არის, გამოსაძიებელიც არ არის, ნაგავში ქექვა ეხლა ვის რა გვჭირდება. აი მაგრამ ეს ხო ფაქტი არის, რომ ჩვენ არა გვყავს პროგრესო, ვერც ერთ ადამიანს ვერ აიყვან და აი სულ საკუთარ სოფელში ადამიანი ხმას არ მისცემს, იმან რაიონს როგორ უნდა ხელმძღვანელოს, ან პირიქით, რაიონში თუ არ აძლევს ხმას ადამიანი, იმან რეგიონს როგორ უნდა უხელმძღვანელოს, რეგიონში თუ არავინ არ იცნობს და იციან რომ ბატია და ორი ბატის ჩაბარება არ შეიძლება, მასე ქვეყანაში როგორ უნდა ჩააბარო მას? ხდება ხოლმე ესეთი ადამიანები ჩვენ ქვეყანაში პრეზიდენტები ხდებიან. რისი თქმა მინდა, იცით, მე მინდა მივმართო აქედან ჩემ გამომწერებს, რომ ჩემი თხოვნა იქნება, რომ გამოიწეროთ ეს არხი, გააზიაროთ, გაუზიაროთ თქვენს ახლობლებს, თქვენს მეგობრებს, ვისაც თვლით, რომ საჭიროა რომ ეს ვიდეო ლაივი მან იხილოს, იმათაც გადაუგზავნოთ ეს ლაივი, ჩვენ წინააღმდეგი არ ვიქნებით მაგისი. ამიტომ პირველ რიგში ვთხოვთ გააქტიუროთ გამოწერის ხილაკი და შემოგვიერთდეთ, აი აქ ჩვენ ვაწარმოებთ ესეთ ქოცებისთვის და ნაცებისთვის საშიშ დიალოგს და სხვათა შორის კორექტულად, იმიტომ რომ ბევრს ეშინია იმისი, რომ თურმე ბოროტებას ვასხივებთ. არა, ბოროტებას არ ვასხივებთ, სიმართლეს ვასხივებთ აქედან. ცოტა უფრო მძიმე სიმართლეს ვლაპარაკობთ და ალბათ უფრო მძიმეც არის სალაპარაკო. გასაკეთებელია ბატონ დავით, აი ახლა გეტყვით, აი ახლა აი ყველა ადამიანი ვინც ისმენს, დაახლოებით ჩვენ ბევრი კარგი ადამიანი ემიგრაციაში, ისევე როგორც საქართველოში, შევეცდებით რაღაცა საზოგადოებრივი მოძრაობა შექმნათ უახლოეს 2-3 თვეში. ეს არ იქნება პოლიტიკური პარტია, შეიძლება პოლიტიკური პარტიაც იყოს რაღაცა, მაგრამ ეს იქნება იმ ადამიანებით დაკომპლექტებული, რომლებიც საქართველოზე იზრუნებს. იმიტომ რომ მე მაგალითად ეხლა ავიღოთ ჩვენი აი არავინ არ უკვირდება ერთ რამეს ბატონო დავით. აი მაგალითად მე ვარ 52 წლის, ხო? აი რაში მჭირდება მილიონები მე? როცა 15-20 წელიწადში ღმერთმა მეტი მომცეს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ აღარც ვიქნები, ხო? სად უნდა წავიღო? გაცხოვროთ ბატონო გოჩა, თქვენ სად უნდა წაიღო საიქიოში ის მილიონებს რო იპარავენ, ხო? და სად მიაქვთ? აი ვერ გავიგე, აი მილიონი ვერ ძღებიან. ბოლოს და ბოლოს, როდესაც მიხვალ უკვე ზღვარზე, მიხვდები, რომ ერთ ატომის ნაწილაკსაც ვერ წაიღებ საიქიოდ. მაგიტომ ადამიანურად იცხოვრე, ხალხისთვის იცხოვრე, ოჯახისთვის იცხოვრე, შენი შვილებისთვის იცხოვრე. შენ ნახავ, რომ აი ღმერთმა ყველა კარგად დამყოფოს, მაგრამ ეხლა დღეს ვინც ბევრი ფული იშოვა, მათი შვილიშვილები იმათ ხოვრებენ. ეს იაპონური ანდაზაა. ეს ვინც ფულს აკეთებს და ვინც შრომობს და მისი შვილები უზრუნველყოფილები არიან, მათი შვილიშვილები მათ ხოვრობენ. ეს იაპონური გამოთქმაა. მაგიტომ მაგაზე არ უნდა დაფიქრდნენ, რომ ადამიანებზე იფიქრონ. ჩვენ დაახლოებით 1 საათზე მეტია ვიდეო ლაივში ვართ და თქვენი სიტყვა და შემდეგ დავემშვიდობოთ მაყურებელს და კიდევ რა თქმა უნდა შევხვდებით. დიახ, აუცილებლად, აუცილებლად. დიდი მადლობა ბატონო დავით, დიდი მადლობა შენს მაყურებელს. იმედი არ უნდა დაიკარგოს, ევოლუცია არის გზა და არა რევოლუცია და გადატრიალება. ჩვენ გადატრიალებას გამოვცადეთ და ჩვენ რევოლუციას გამოვცადეთ და დღეს ვართ იქ, სადაც ვართ. ესე იგი, არც ერთი მუშაობს და არც მეორე. და ჩვენ ის რესურსი არ გაგვაჩნია, რომ რევოლუციები და გადატრიალებების გზით ვიაროთ, იმიტომ რომ 3 მილიონიდან ეხლა 2 მილიონი თუ არის საქართველოში, მაგაზეც მადლობა უნდა ვთქვათ, უთხრათ ღმერთს. მადლობთ. მე მივმართავ კიდევ ერთხელ ჩემ გამომწერებს, ეს იყო ჩვეულებრივი დიალოგი ორი სამოქალაქო პირის, ორი ქვეყანაში შეყვარებული ადამიანის და სწორად აღნიშნა ბატონმა გოჩამ, ჩვენ შეიძლება, როდესაც დრო მოგვიწევს, ატომის ნაწილაკიც არ ვიყოთ და ხაიამს რო აქ ნათქვამი. კაცის ცხოვრება, კაცის წვალება მის ცხოვრებას აღმატებულა, ღმერთმა თავიდან ის სიკვდილით ავალდებულა. ნეტავი იმას, ვისაც ქვეყნა და რო ცხოვრია, ნეტავი იმას, ვინც სულაც არ დაბადებულა. და მართლაც ასია ხანდახან. ომარ ხაიამს აქვს ნათქვამი, კარგად კიდევ ერთი სიტყვა, აი კარგად მახსოვს ბავშვობიდან მახსოვს, ახლა ზუსტად აღარ ვიცი როგორ იწყება, ესე იყო რამდენიც არ უნდა იცხოვრო გინდა 1 10 1000-იც კიდე, სულ ერთი ამ ქვეყნიდან უნდა წახვიდე. ანუ ომარ ხაიამის სიტყვა. ჯობია რა, ჩემო კარგებო რა, სანამდე ცოცხალი ვართ ჩვენ, სანამდე ჩვენი ცნობიერი კოდი ჩვენმა მშობლებმა, ჩვენმა ღმერთმა მოგცა აზროვნება ქართული ენით, სადაც არ უნდა ვიყოთ, ჩვენ დავრჩეთ ქართველებად და ვაკეთოთ ქართული სანი. ის გაიფარეთ, კი ბატონო, კი ბატონო. კი იხარეთ. ბატონო, კარგა ბრძანდებოდეთ, კარგა ბრძანდებოდეთ. სასიამოვნო იყო თქვენთან საუბარი. დიახ, დიახ.